Levangotu, Gmir Tavara, Tsigini Pirvel, Okros Embasi. Gremis Tavarangelozis Samreglozes Shemokres Dedozars. Dinch. Gugunakhmar Kheult Alghebat Gadaeghvara Khalaks. Mis Shemogaren. Gazapulis kvira dila iqo. Gremis kuchabandebshi da polortsebze mravladireoda khalkhi. Nairperat mopardagul kulbakebshi sovdagrebs partali gamoepinat. Gniasi idga. Mepis karvasla da tars sagalavani vrtsel bazars tapsa da boloshi doulatis burjebat udgnen. Kalakis zeda da kveda ubneps mijnavdnen. Vajrobas mazandasa da marils atslevdnen. Am kartarigebshi saukmot gamoqobil khelosneps tavian tinaketobani taroebze gamoeqot. Holo mosuptavebul dasgebze akaik ukve sonis supra gaeshalat da mushtris molodinshi qels isvelebdnen. Holo pjedlebs archaekrot kurebi. Eba Tevzis laquchebivit mobushtul saburve sabervelebs zalavdnen da urota khma maghla qdeze amaval galavans tsqteboda. Sigomboris mkhridan moberilniavs dilis lechakanisli sashishelala. Gremis mtis kenzeroze aghmartul sasakhlemde miecdina. Uprokvemot khalakis ubnistavshi aghmartul mtavarangelozis juarze Daris sxiviki apobda. Dinjat shverda dedozari. Ertsots qvelo gainaba. Qvelom daaqukrada. Dedozars ishviatat darekdnen kholme. Atamde ituli da qvela. Digi tu patara. Eri tu beri. Teri tu moqvar. Datvlas vastavli khalqsa datvlas. Atam da çemze iğoz. Merme zosime berdidma da yason cavcavaze mitavon. İt oda kolme. Tavarangelozis nate pila delpos. Romelsats halkşi moklet pilom nate sezahten. Birveli ati çamokrak urat gebas nişnavda. Meoreki şemtkoyusa da khasiyatis mihedvit iğo. Tu şvila da şvili şvila zarebs şiazevdam nates azeymos sadgesas tsaulos nishnavda rekva. Tu isev khmam zimet ganagzobda zarvas dedo mashin uke samglovia ro saugu ambavis chirdat kbil alaznis kveganas. Oda gremis midamo ganabuli usmenda zaris metqvelebas, magram ai mtredebivit aghughumdnen. Mertsxlebivit achikchiktnen. Momqoli da mtsire zarebi. Qvelam amoisundga. Natloba dges, natloba. Okros embasshi. Parto shubze itkitsakheli mamuka kakhnia urma. Melotsirglebs shemorchenili kauchatma chamoitsora da tsols gazzakha. Satino. Satino chemo getaqva. Siaushits dges mounatlot. Aba da triyaldi şen makalobam. Okros embas moitanen sasakhlidana. Mamukam kulba kepçi gazatanat gamzadebuli. Uceri da nazeri kağalt etratebi isev dazgaze. Miyac oda momtsro tserulvashi chamoivartsxna. Nermets movastrem. Izats echkareba akats momnakhavs. Khmamagla sheesaubra tapsa da akhalukhze qurtmajebiani kaba gadaitsva. Xamlis kuslebi amoisora. Hijozazav, gazzakha meore otakhshi da khmaro maravingatsa karitshi ego. Misi uprosi vazhi 9 tslis zaza sazer chakirgidebda. Tsin magidaze qda shetsretsili zigni iqo gadashili. Kholo mogzonuskhas moknili gragnili yatakze chamushloda. Bits ena kabilebshi moetsetska da kitser tsakzelebuls mteli sxeulis monatsileobit gamoqavda asoebi. Zigniden itzerda. Argesmis biço. Nazerşi çakhede mamukam.
Rostomisa da Zurabis rkenas şeşçideboda mazveli. Bavşura didi asvebit, magram metad lamaza da supta tserda zaza. Uprostorat xatavda asvebs. Masam tsurchi arts zaris xmaesboda arts mamis sitqva. Randejer gitkhari rotsa tserenas nu akhmar metki. Dabali khmida ariga naamebma mama. Rayanas tavia iqo bichma. Didroni gansuprebuli toalebit shekheda mamas, magram umalgons moeqo da dairtsqina. Didi shublita da natipat gamoqvanil tsqirtuchit mamasa gavda zaza. Toalebi ki dedisa konda. Didroni shavtsqliani da shavtsamtsama. Fikrit savse toale. Haber ağacı zox asoyup sigere yakıp bakolme tavisavada. Ne başı anbanı strapat çatvala. Miyagno egresi de bul tam nashave asoyups. Nari dalasi ueno targamomdis. Vermeki tualebi şmakurat mucutada. Pxekar etsxisagan şetsretsil nuskhas çağola. Mamiko mitavdeba. Etçe mihelova, şuilu ağır mı gakle? Oğun? Makram gülü sitkı da namoğe bülü sitkı ağır da am tavra. Bavşuiz keba ar kondaz esad. Yatak za çak idebul muskaz bolok zalvita okuya. Ağla xeli uşuyamaz. Siya uşs natlaut tkiz. Natlaut? Şez zahaz azam. Ukan ama brune bülü xelit pat izpırta koçorze gada isua. Magi da zemiyak doda zamo varda. Çumat. Arga ağıydı, xel şestatsa mama. Zaza umal çalpeğze şedri yalda. Çerebze şey marta, pekha krepit akvantan mivida. Arzi navz daxe, amana cena gamom iqo. Da çeridan kuslebze çamoğda xarxarit. Aba, şen pilomna testan ayrıbine. Axlav tore, merme veğar şexval galavanşi. Rodis mogi qanot metki, gayge. Baton içürüs romona tlaven. Merme bir vele bir çöğünde uçtet. Maşa maşa. Zazam taşı şem okura. Şebzir yalda. Tahti malakit kada yara. Seğandeliyene mozetskilim cignobris yerine tamali çakar şerça. Tahtiz boloşi xalac mitzuda. Şik tavxeli yertro ulat kakoda. Asebe kada uçmelat kavarda ezuş. Moisa şeyal kajo pekze mahinç çayitsvi. Alersiyanat miyazakha dedem de çustabi sorkşi miyagara. Zazam ratkma onda çişkar sugana. Bir da bir mağal qores şey axta da erti zaluma da ustuyna. Xol odam içimde gaxsin da çustabi zicimitorom xelşi eborgeboda. Kuchis gastriv qoreze zazas tanatoli kita jigauri şemoepeta. Natloba gadazakha zazam. Çeyn tanatsa gogosun atlaut. Romelsa kaykuyruz azam. Xali anas. Ama sular muelo da zaza. Magram gamok itxiz dro rodi iqo. Kastrebaze midga sakme. Jobniz jobniyo. Gadaz zaha kitas. Qores gadaevlo da mtavarangelozisken daitisha. Mega xlavar. Miyatsiya kitam. Qore qore umokla da ublis bolos gzamo uçra zazas. Tavarangelozis gori zed mubmit esazgureboda kalakis galavans. Oğun gatsilabit mağla idga. Tavisi galavnita da kongurebit igizemodan taskeroda krems. Rogorts tupis tsali. Saqdris mijnashive nasheni mepis koşki ghirseulad mkharsum shvenebdam tavari tazris omakhian gumbats. Alazinis mkhares titkos mağal gushagat edga es ertiani qopis ori saxe. Tsveli da lotsveli. Arsebitat mtavarangelozi kalakis deda satsqitsi da mtavartsixe iqo. Saqdris galavans kholod ori saerto shesavali konda. Erti shida ushvalot kalakidan zeda kuchabandi savlit. Kongurebit shemshvenebul alqas miadgeboda. Meore shemoulit riqis gzit didi sasakhlis mkhridan. Mepis karit izgudeboda. Orive karisaken mravlad miedineboda khalkhi. Da razazaz tüs tavari iqo,
ქალაქის მთელი ტოლბიჭობას ტვენითა და ჟრიამულით წინ უსწრებდა მავალთ. მაგრამ ზაზა გულარხე ინათიყო. მან მესამე გზა იცოდა. უფრო სწორად, უგზო უკლო კლდეკლდი კედლის საცოცი. ზაზას მიერ მიკვლეული და ნაცადი. ყველაზე მოკლე, მაგრამ საფათერაკო და სავაჟკაცო გზა, როგორადაც გუნებაში სახავდა ხოლმე. Ცხრაკარის საყდრის ქურეში ქუჩას უტია ზაზამ და გალავანზე შეხტა. ეს გალავანი ქალაქის მთავარ გალავანს უერთდებოდა. აქ კედლის ღრუებში ნამ გალამერცხლების ბუდეები იყო ბლომად, ხო და? ამ ღრუების მეშვეობით დიდი გალავნის ზედან ნიღრზე შეხოხდა ზაზა. მშვიდობიან დროს აქ გუშაგი არ იდგა ხოლმე. ესეც იცოდა დაგვირვებულმა ბიჭმა. გალავან სირბილით გაყვა და მთავარანგელოზის კედლის ძირს ციცაფო მხრიდან მიადგა. აქედან უკვე პიტალოს უნდა აყოლოდა მავალი. ზაზამ სული მოითქვა. გალავნის კიდეზე ჩამოჯდა. ფეხები ქალაქგარეთ გადაკიდა, ისევ წაიძრო ჩუსტები და პერანგის უბეში მოიქცია. ის იყო პირველ ტინზე შეფორთხება და აპირა, რომ ვიღაცა მიაძახა. ბიჭო, შენ გეუნები, მოიცა. ზაზა მოიხედა. ქალაქის გარეთა შარაზე აქლემ ქარავანს უცხოდ ჩაცმული სოდაგარი მიუძღოდა. ზაზას არაფრათებით ნავა მოცდა. სხვა დროს კიდეო, მაგრამ ახლა მოსწრებაზეა საქმე. ის უცხო სოდაგარი კი თანაც კოჭლობით მოდის მოიჭაჭება. რა ვნებავთ? გაზახა და დააკვირდა სოდაგარს. უცხოს შავი, ნიმდგარი მოკლე ნაკვეცი ნიჩაბა წვერდა, ბოლო ჩაშვებული გულაშები ჰქონდა. რა ამბავია ეს არი? რაღამ ემეკითხება, გაიფიქრა ბიჭმა. ამდენი ხალხი აქ გზაზე. ნათლობაა ბატონიშვილისა და კლდეზე შეხოხდა. დაიმტრევი, ბიჭო, მიაძახა კოჭლმა სოდაგარმა. თან კითხვაც მიაღოლა. განა მანდედანაც არის სავალი საყდრის ციხეშია? ჩემთვის არის, მოუბრუნებლივ გადაზახა ზაზამ და ფრიალოს ნაბზარს აეკიდა. არაერთხელ უფორთხოს აქ. მზეზე გამოფიცხებულ ჯოჯოებს იჭერდა ხოლმე, თანატოლებს აფრთხობდა, განსაკუთრებით გოგონებს. კერძოდ კი ხალიანას. მისი მეზობლის დოსტაქარ ჯიღაურის 5 წლის გოგონას, რომელმაც კისკისით საამოიცოდა და კივილიც. ენამოსლექილი ხალიანა ზაზას ჯოჯო ბიჭს ეძახდა. აქ ენაც იყო დამნაშავე და ჯოჯოც. აფსუს! არ ვიცოდი, რომ მონათლული არიყო, რამდენს გავაჯავრებდი, ღიმილიერებოდა ჯოჯო ბიჭს. მაგრამ ჰქონდა მას აგრეთვე მეორე, უფრო საპატიო მეტსახელიც, ხო და? შუა კლდეზე, ფრიალო ღარში გაკრულსახლა, ქვევიდან შემოესმა იგი. ანაბანაბის შეხედეთ, სადასულა? აგვასწრებს წყეული. ჰე, კლდის თავზე ზაზას ყიჟინა და სტვენა აწუდინეს გერმელმა ბიჭებმა. ტოლა მხანაგების შეძახილმა ფრთები შეასხა ზაზას. ზევით შეყოლილ ლავგარდანს მარჯვეთ მისდია. მალე გალავნის ფუძეს მიაღწია. აქ შებზარულ ფიქალზე ლეღვის ბუჩქი ამოსულიყო. მის ხელმარჯვნივზე ფრიალოზე ქვის კიბე იყო ამოტეხილი, ხოლო შემდგომ თვით გალავანს ასდევდა კიბის აშია. სახიფათო ადგილი იყო, მაგრამ ზაზას არც მოუხედავს. მისწვდა კიბეს და უმალვე მთავარანგელოზის გალავანზე შემოსკუპდა. ერთი შიკი და თვალი. ხალხი ჯარად იყო გალავანში, მაგრამ გულის ყური ვერ დაუდო. ჯერ გარეთ იყო მისი გუმანი. შემობრუნდა. ჯვარფიქალის კარში სარანგების შერჩევით უშვებდნენ ხალხს. წვრილფეხობა გარეთ რჩებოდა. ჰე, გაზახა ზაზამ გაწბილებულად. აქეთ, ჩემი გზით. სწორედ ამ დროს ზაზას გალავნის დარაჯის წუდა საყელოში. სადა მოძვერ შე, ყაფუზანავ შენა. ზაზა ძლივ შემობრუნდა. იცნო, ეგრეთ წოდებული სულთან ხუთავი ბრუცო. უეცრად ჩაუწვა ფერხთით, ლაჯებში გაუძვრა და სირბილით გაყვა გალავანს.
Burutsu da arası marto sakeloş erçakiliş. Da xemagasa, saat zami xoal. Da braz moore ulu ukan da edemna gakcevuz. Zadam karga ditsa da sakdres xoa ugi bulabi. Kutxis kongurze gavarda. Satrapezos sakuravi sakma gibe sakua. Mepis koshkis savals miyashura da. Vitsro ketlis shidab nilkibeshi tsakko tavi. Ak egi ukve samshidobas gznobda tavs. Samalavadats kargi iqo da samreklozedas akedan midioda savali. Miukhedavat sibnelisa khelebis paturita da khtunvit arbina kibe sartulebi. Koshkis bantan iqreboda kibe. Khelmartsni samreklo iqo mishenebuli. Khelmartsni ki ban samzeri da sanishno sakotsone. Kibis bneloda rom amozura zazas tvali moshchra sinatlem. Zarta gugunmaz kağıruva. Tuali rom şiyaçuya misken zurgid ngari pilomnata şenişna. Mokhuz pekhebi ganzega edga. Didi zariz mokla jacvi satviz xeli çayacida da drom uzomila dezideboda. Şikçartviz xazarebsa çıxmaşetskobila dajgerebda. Gaat sretzil magrama inz gırzlat gashvebul tmeps niyavkari ukiyakebda. Dedo zarma tuali moşçırın zazas. Birşe moçeril tavdaq iradaki debul kövrivit moçanda igi. Çeris tavidan titkimiz ziram destutepoda. Miskvemodan omakhat morkheuli gugunim motboravda. Sasada kveqanas edeboda. Ah! Hay, raena unda kondes magasa. Erti shemakheda, inatra zazam. Da akhal egre tsodebul zarskve da kveqanas gadakheda. Teli gremi da misi shori akhlo mida moqmatsvilis perxtit iqo. Ayna tsnobi kuchebi da polortsebi. Rigebi da kulbakebi. Rigis kartan karavnebi idgnen. Kalakshi shesvlis riks elotnen. Akedan areulat chanda tsxen katsi aklemuremi. Tarsagalavanshi putkarebit ireoda khalkhi. Akhla mepis sasakhles gakheda zazam. Ara imas. Igzevi jigasavit rom adgas gremis ketsa da garemos. Aramet kveda dit sasakhles. Grem didim dinaris pirs iqo bagvenakhebshi chadgmuli da chakhatuli. Svetep tsqobili, galavan sheferili mochukurtmebuli. Akats mozraobashi amchnia zazam. Mravali da nairperovani khalkhis dalga amodioda mtavarangelozis aghmartse. Zazas qolaperi daavitsqda. Mamis davaleba, tsmis natloba tu pilom natesakqopna. Gatatsebit umzerda samreklo simaglidan gadashil sanakhaobas. Uetsrat kibis bneludan pekhis xma da khune shemoesma. Devari muagonda. Mimo ixeda magram aki da chikhuli iqo. Arts samali, arts gza ara ime. Iseb samreklos mietana. Filos didi zarisatvis kheli eshva da napiram tsirezarebs. Kilo kaurep sakar güneyebda. Zaza dedo zartan miyicra, ama parebas sada. Miyukhedavam devris motanebisa, sulma tsasliye da tsegandeli nanatri şeyi srula. Zars kvevidan şeheda. Balgi satvis veşapis xaxadu kamuçunda zariz şinama. Kameçiz parkli sodenayena ekida dedos. Magramarda çalda zazas karga çeheda. Kibis çabnelebuli gurudan brutso uke koşilit mozorebota. Raga ekna, arts fikriya. Veşapis xaxas mietana da mertsxlis istrapit dedo zarsubeshi sheuzra enas shemuaxta da tsxviramde mitanili mukhlebit zaris kushtulshi sheichuchka. Hola. Brutso darats darajma samreklos mijnamde rotsa miaxtsia filomnates meti vegaravi dainakha. Da lakhros gmertma mochveneba iqo tu prinveli. Zazaseul saqelos dakheda da isev kibis khurushi chabrunda. Filomnates artsigi daunakhavs. Zaris gmebshi iqo gumanit tsasuli. Bolos tanmo ugzno. Sasakhlisaken moixeda da rodesats didi saqtrionis gamosla shenishna isev dedozars miubrunda. Vidre morchil zarta jgherami tsqdeboda. Ahla, am zarsuna şeymate bina saert orixi da boxi. Ahla iqo pilos dideba.
ამზარით იგი პირდაპირ მეფეს თვით ალექსანდრე კახტ ბატონს ემეტყველებოდა პირსწორად და ღირსეულად. ახლაც გულდაკულ გამოკრა ჯაჭვს, როგორღაც ემძი მახლოს. ეჰე, დაღლილ ვარ. გაიფიქრა და ორივე ხელით მოსწია ჯაჭვი, მაგრამ ზარმა ხმა არ გამოიღო. უმტყუნა. Სამრეკლოზე უეცრად სიჩუმე ჩამოვარდა. Ზაარი და ზაფრა ეცა ფილოს. ბეწითვალები აეცეცა. ფეხი მიაბჯინა ზგიდეს და ახლა სხვა მხარეს მოსწია დამუნჯებული ზარის ენა. ზარი კვლავ დუმდა. ამის მაგიერ ზაზა აყვირდა. ფილოძია მასალე, ზარი არ დამცე. ზარდაცემულს მნათე უფრო დაემსგავსა. მეჩხერი წვერულოში აებურცგა. ირგვლივ შემობრუდა, თვალი აცეცა, მაგრამ სამრეკლოში არავინ ჩანდა. მერმე ჩუსტი ჩამოვარდა ზარშიგნიდან. რა ხარ კაცო მანდ? შეძახა მნათემ და ზარქვე შეიხედა. ჯერ ცალი ფეხი ჩამოეკიდა, მერმე მეორე. ბოლოს ზაზამ როგორც იქნა ენის კლიტეში ჩაწეწკილი სახელო, ჩამოგლიჯა და იატაკზე ჩამოჭდა. აჩაჩული პერანგის უბიდან ახლა მეორე ჩუსტი გავარდა. მე ვარ ზაზა. ანა ბანა ბიჭი. მამამ გამომგზავნა. მაგრამ ნათეს არც საწყრომაც არც სასმელად არ ეცალა. ერთი მოხედა ზარქვეშეც. დიდი საყდრიონი მოდიოდა და თითქოს მთელი ქალაქი, სულ მთლიანად ქვეყანაი, დაჩუმებულ სამრეკლოს და ფილომ ნათეს უმზერდა. ასე გამოელანდა გაცმულებულ ნათეს. ამაცა შენთვის არ ამცალია, უმალეთა გადამუნჯებულ დედოსარს და ორ მაგი რიხით ამეტყველა. საკმაოდ გვერდდებმობეჟილი ზაზა კი კეფას იფხამდა. იქნებ გაიქცეს ისევ, მაგრამ დავალება. იმანაც ანუგეშა, გულცხარეზე რომ არაფერი უთხრა ფილომ, რაზედაც დედოსარს გარეწელზე ირგვლივი წარწერები შეუნიშნა. ანაბანამ ყველაფერი დაივიწყა და სპილენზე ამოჭრილ ასოებს დაეწაფა. ქარაგმების ვერა გაიგორა, ხოლო ზოგი რამ ამოიკითხა. ჟამსა გამეფების ალექსანდრესი, ცისალევანისა ქორონიკონი ჩფოდ. ზაზას ასორიცხვების მნიშვნელობაც ჰქონდა მამისაგან ნასწავლი. 1574 წელი ჩაითვალა და გაუკვირდა. ახლა ხომ 1578 წელი იყო მაშ? ბევრი ხუთი წლის აყოფილა ეს ვეშაპის ოდენა ზარი, რომელშიც იგი მთლიანად შეიმალა. ხალიანა სწორი, 4 წლით ჩემზე უმცროსი, თავისას ვარაუდობდა ბიჭი. ფილომ ერთი მოხედა ზარის ირგვლივ ენამოწაწკილად მოჩალიჩე ბიჭს და მისმა შეკრულმა კოპებმა გააკვირვა. აჰა, რა მოიკითხო ერთობაშად? ვისი ხარ? რეკვი შეუნებლივ მიაძახა მნათემ. მამუკასი ვარ. ანაბანაბის მეძახიან გრემშია. დივანხანა შეგირდიც გახლავართ. ამოვიკითხე მაშა. ამაზე უფროსი ვყოფილვარ. დედოზარს 4 თითი მიუნიშნა და ისე დარბაისრულად მოიყარა დოინჯი, რომ ნათესი ცილი მოერია. ზარწკრიალებში გადაიტანა ხალისი, თანაც გალობასავით შეაყოლა. ბუზი სოდენა შვილოსა, თავი ადარე სპილოსა. აგრია, ჰა? ზისაგალ მოიჩრდილა ხელი და ისე გახედა. გულმე ჭეჭაკაცი საერთოდ არ ყოფილა ნათე. ხოლო ეს შუბლ დიდი ღლაპიკი სწორედ მოეწონა კიდევაც. განზრა ხდაყოვებით თვითონაც დარბაისლურ კილოზე გადავიდა. ზარებიც კი დარბაისლურად მიაყოლა. მოადინჯა, ხმა დაუგრძელა. რამ გაგსაჯათ ჭაბუკო? რა მიზეზისა გამო გინებებიათ მობრძანება? ლექსად გაკრული ბუზისოდენა ითაკილა ზაზამ. მაღალმა კილომ უმალ მაღალმწიგნობრული სყალებში ჩააგდო, დივანხანას შეგირდი. კითხვას გამეორება უნდა, ნასწავლი ჰქონდა პირველ წესად. მიზეზისა გამო დავალებისა მამისათა. როდის გაახლოთო მოსანათლი ფილადელფოს ზართა ბატონო? ხელის ფიანდაზად გაუშალა ზაზამ.
ამ ზართა ბატონმა სულ მოაჯადოვა ნათე. Და ხემაგასაევინ ყოფილა რამძიმეები და ხარჯა. Სარებს ჩურჩულით ჩაუხალხურა ნამებმა. ოსანათლიო! Ay imat şemdgoma mepi sasakhlisken anishnani daqvit. Am dedozars rom shemokrav khelakhla. Tu kide var sheujda. Buzangali. Ha? Ha? Darbais luri agar iqo. Filos zarebs daeria kharkharit. Didi saqdironits uge galavanshi shemodioda. Ara mains. Em zar shiragagindoda, ha? Gachukeb tu mogetona meda chem magmertma. Zarebis guguşi zlipses vodami sikiliki zazas. Buzi de buzankali gide vara peri magram Aleksandre mepis zariş çukebaz rogorga pirde bodamaz turi. Martlas zar tabat ona dar mu haks tavi. Da sini sana bana biçis. Ağır inanos. Gassa gebi ya çusteps tuda zaza. Mermi moğutmenla dedozar sayekra. Tuale beşmak urad moçud adam nates miyazaha. Keba asmine pilosa, gaçukeps xuisas pilosa. Pasuxs agar moutsada, kamara dakra, tav daqira chaeshva kedlis kibegrush da kauchinerda. Da khemagasa. Ar gamamatrazava, e zartabatoni, tavistvis budbutebda mnate, magram zarebis rekovze etqoboda sulia da tsarmoklebi akhalis. Da khemamuka atebichsa. Madlyani niçis patroni chas saqvareli. Gauchirdeba tskhovreba. Moulodnelad daskna da galavanshi mozghovebul khalks gadakheda. Sul tsril zarebs mistsuda kideshi. Akhla isini atskriala. Nurts dedozaris gabzarvasa da nurts magis ubedobas nu shemastsreb gmerto zliero khelshenatslobis dros trafik pirjvari isakhada. İsev umsquila sarebs. Zaza ki isev satrapesos tavze gavida. Ezo da galavnis piri safse iqo khalkhit. Jvarpikalis alaqapi uke daeshot. Xolo partot ghia samepo karidan alazanivit dioda didkatsoba. Sultsin saqdris droshebi mokondat. Maçoris tetra çatsmuni mozardebi mağal sazidarze şemdgar okros embas muasven ettinen. Xalxis tavzem çxunvarem ze savit bzinavda nivti. Mepisada dedoplis pçinvale kabebi, tavata da mouravta perşetsqobili kulacebi, molaşkreta çoxebi, mandilosanta nayrperi samostavxurvani, tsamosasxamnis sizmarivit ireodnen. Zazas tsinashe. Mze upro açrelebda drosha alechakebsa da gatsotsxlebul khalichat egeboda karipchidan saqtris karamde. Sanakhaobit karga datkboba ver moastro zazam. Tsinmavalma qvelaze upro sakhelovanma talgam saqtris kars miagtsia da tolt miepara. Merme tandatan moakhlovden moxeleni da molashkreni. Jvarpikalis kari kulav gaaghes da Kutsotsola qurtmajebianma khelosan mokhalakeebma sul gaçedes galavnis ezo. Chan saqdaris gaçedili iqo radgan megamrigeni chatgnen da shik agaravis urchebden. Biçebi khulikebi vit shemozrunen galavanshi. Martalia zazamains qvelaze magla iqo magram rabedena saqdarshi iqo mtavari sanakhaoba. Mepe dedopali tavad mosanatli batonishvili. Zogli unakhaps kidevs, ay magalitat. Zosime Berdidi. Iason metsnieri da mdivanbegi. David Jandieri dev konda karat zodebuli. Sva ditkatsoba tsnobis moqareobisgan itsvoda zaza. Uneburat saqtars shekheda. Omakhiana chemdgari kedel kamarebis sheualad gamoiqurobne kholo tsashi tsasuli lurji gumbati khumsul miutsdomeli ramiqo. Mağali vitsro çukurtma maulebuli sargmelebi mihatulebi vit moçandnen. Satrapezos mxridan saqdris kveda kamarasats khonda tsimiri mtsire sargmeli.
İmas verçi yapçınev da Zaza, magram ikidam tredi gamoktinda partkhalit. Zazas gamakhulebuli gulis qurits miitsira. Kveda peradi Şuşa, gamotexili konoda sarkmels. Satrapezo sakhuravidan kilamazad moçukurtmebuli taghi, xidivit gadasdevda da saqdri sakhuravs uvertsdeboda. Tagh zemo piri sam kutkhurat khonda chamotlili. Zazas didi azomo agarda utsqia. Pekşi şöyle şekhoğda takse, zega da acda, niğrs mutsal xoğurat ağva. Ubuniz biçeme umal şenişne zazas oyni, stuena da vişiyaz tekhez. Gada alaca, gada alaca, gaydza xoda kitabici. Gata mamebuli da zakezebuli zazas amod gada, isse gada irbina tağiz narçeni. Zaxuraviz lorpin zekheldağrnovi tapopxda. Zeda kamarasat şiyakta da, ukan mu uxedavad katekhil sarkmelşi şekotavi. Cersul veraperi da inaxa. Mziş şemdek titkos çashi çayi xedao, xolo tandatan gar gaya çırdilebi da, şugda tsemuli adgilebi. Santlebisa da peradi sarkmelebis, naskhivit çakhatul saqdris şinamos zeda piruli, sqapruli ieri konda. Arts eklesia gavdan anaxsa da, Ars adamiyene bir çanet çoğule brevni. Zeviden dana xule çağı çırdile biz kaloşi çiyako konasaviten toxolo, vlotsuelni zogni tan patarani da tavdide bir gamoçinden. Zogni ki telik edlis imağlezi aşotilni. Gidevi manga agviru azazarom turme didgatsoba umra ulesat ukoçro kopila. Amdeni melodi taviz tkheşi arenaxa. Hogre biz bakça astoret. Xolo zemudan. Danakhuli kalebi çixti kopebi da mandilebi. Bu erasa da tremilisagan vergaya çiyaga ognebul balğs. Sul da ibna. Mağlidam zirals pxari çeyetsvala. Oplisa da sakmevlis narevma, surnelma da saotsarma sanakhaobam, tabruda axuya. Qurtas menama suğalata. Kamarebşi namravli danashgheri galoba khanzevit kuxta, Xan gwerdebidan. Kvevidan ki arasodes. Sadgats gumbatis kim-kimşi mğdömtavris bani qaghadebda. Zedats tredi şemuaprinda saxeze zazas. Aman muaprizla. Odnav şeyakrto kidevats. Magram er kide atmobinasas veravi. Ana banav, axla gigmartebs biçoba. Tavi gaimxneba da. Upro da vejitebit da alaga balğuri azrebi magram umtsifar da gvirvas utsnauri eri main cherča mefe dedopali gvirgvinebis brçquialit gamoitsno bevri etsada magram zevidan mati saxe ver gaarchia gvirgvinebis zeda mkharas ki kargad da gvirda moochilt shori sqarvezebis ki shiamchnia dasqnats tavisebulat gamoidana Mepis gürgün sokro margaliti bevri konia, magram tsvimashi ki ar vargebula. Dedopaltan sami patara katsuna shiamchnia. Albat batonishvilebia, gai fikra zazam. Is magali, gamkhtari. Chagaraberi ki itsno zazam. Itsno da gaekharda. Zosime beri iqo. Khalkshi berdi da tsodebuli. Zaza balghuri gzalvita da siqvarulit umzerda mas. Soret zosime senaxa zazas nazari tsxrakaris samorchiloshi misi umtsdaroba da kheli mostoneboda muaqvanina da qvelas gasagvirvelat mepis divanxanashi miabara shegirtat kidev zogivin meitsno gaxarebul mazazam didim divanbegi iason chapchavadze magali da tsarmosadegi iski morchilitanisa da morgvivi chasqnili meloti Matarsa somxishviliya. Tarsa galavnis patroni. Didari sovdagari da samdimnos didi moxele. Uetsrat mqdemtavris ghagadisi bavshvis kivilma dafara. Zazamtvalebi atsetsa da saqdrishuagulshi okros embazi shenishna. Embazi soret chaghis kvesh daedga da misi ube kides sinatlis shukze chiaprat laplapebda. Misi irguli mnatlebi idgnen. Svilulvasha Nikap moparsul kulajosansa da moxutsmandilosans tetr katkataze tsarshi gaxveuli bavshi echirat.
კეხიან ცხვირზე იცნო ზაზამნათლია ნუ გზარ ერისთავი იყო ახლა ბავშვს დააგვირდა მაგრამ სწორედ ამ დროს ბეჭის თავში ქვა მოხვდა ყურადღებას არ მიაქცევდა მაგრამ ახლა ფეხში მოხვდა იკატრა შემობრუნება გალავანზე ამომძრალი ბიჭები ქვებს უშენენ დააყრუდი მიაძახა ქიტაბიჯმა ანა ბანაო ე მაგრამ ამბავია გითხარ მაინც აგალ მოგძახე მოსანათლი ნახე ნახე სულ თეთრებშია სხვები კი სულ ოქრო ვერცხლში არიან ჩაფრული აჩქარებად გადაზახა და ისევ წაყუტავი სარკმელში ბავშვზე წარპერანგი გადახადეს და ზაზამ ჩოულებრივი ძუძუმწოვარაჩვილი დაინახა არც თუ მაინდა მაინც ფსუკანი სიაუში უფრო ფუნჩულა ყოფილა ყველაზე ბებერმა და ყველაზე გრძელწვერამ მღვდელმთავრმა ხელში აიყვანა მტირალი და ემბაში ჩასვა. წყალში სამჯერ ჩააყურყუმალა. ზაზა სწრაფად ამობრუნდა სახურავზე და ბიჭებს გადაზახა. გაახადეს, ტირის, ყურყუმალშია. რა დაარქვეს, რა? მართლა, სახელი? მხოლოდ ახლა მოაგონდა ზაზას. სმენა და წაბა. მღდემ თავრის აღადის მიაყურა და გუნდის გალობას ბავშვის ყვირილსა და საყდრის ხმადახშულ ჟრიამულს მახვილის მენი ძლივს გამოსწალა უმალ გადასძახა მონახვთისა კონსტანტინე კონსტანტინე გაჰყვა ძახილი გალავანს მთელ ქალაქს მოედო მონათლოს ჯვარი დაკიდეს პერანგი გადააცვეს წელზე ვარდისფერი კამარი შეებეს ნათლიები თავსევლებოდნენ მტირალს დიდებულნი მეფე დედოფალს ულოცავდნენ შებედნიერ ნათლობას გუნდმა გააცხოვა გალობა ზართა ბატონმაც შემოკრა დედოზარს ხალხი გასავლისკენ დაიძრა მოიყვათ მოიყვათ დროა ერთიც გადაზახა ზაზამ და ფეხმარდა თქვი ჩამოწოცდა დროა მოიყვათ ბიჭებმა გალავანს გააყოლეს ძახილი და შეცარიელებულ საყდრისკენ გაიჩქარეს. იმ დღეს ოქროს ემბაში კონსტანტინე ბატონიშვილის ნანათლ წყალში ხუთი ბიჭი და ერთი გოგო მონათლეს. პირველი ზაზას ძმა ბატონიშვილის კბილასიაში იყო, ხოლო მეექვსე კი ხალიანა. ჯიღაურიანთ ოჯახი ახლა ხან იყო დაბრუნებული შირვანიდან ტყვედნამყოფთ შეგვიანებოდათ მონათლა გოგონას მხოლოდ ფეხზე გახადეს და თავკისერი მოუღეღეს აიაზმის დასაბკურებლად ჰოდა ზაზამ მაშინ პირველად შეემჩნია გოგონას ყელის ძირში ღაბუა პეპელასავით ლამაზი ხალი ჰქონდა ნათლობის სახელად მარინე დაარქვეს გოგონას მაგრამ ეს სახელი უმალვე დაივიწყეს და ხალიანი გოგონა ისევ ხალიანად დარჩა. ოქროს ემბაში ნათელთილის მარტივტივებდა კონსტანტინე ბატონიშვილის მოკვეცილი კულული. და როგორც ნათლი დედები ჭარტალებდნენ ბედნიერად იწვერებოდა. არამც იძირებოდა. წყალმირონს იკრობდა. სხვა ათას სხვა ბედნიერ ნიშანსაც ასახელებდნენ და ხარობდნენ. ტრედის ჯვარი მეფის სასახლის დიდ დარბაზში ნათლობის სუფრა იყო გაშლილი სუფრის თავად ნათლია ნუგზარ არაგვის ერისთავის შეასახელა მეფე ნათლი მამამ ნუგზარმა ულვაშზე გადაისვა ხელი და ჯიხვის ყანწები მოითხოვა მეფე ალექსანდრე ორმაგად ნამები დარჩა შავკუმეტა ზომიერ წვერულვაში ჩამალაღიმილი ნადიმით სახელოვნო წარიმართებოდა და რაც მთავარია განზრახულ ვიწრო თათბირსაც ნუგზარ ერისთავს ასე ვთქვათ საპატიო მიზეზით აარიდებდა ჯიხვის ყანწით დავაბამ აქ საპატიოდ მემსახურება იქ კი ხელს ვერ შემიშლის ფიქრობდა ალექსანდრე მეფე და სუფრის წყებებს თვალსავლებდა მისი სეფე სუფრა შემაღლებულ ადგილას იდგა მოოქროვილ ჩარდახის ქვეშ
დიდი სუფრის დარბაზ კიდეებში მარმარილოს სვეტები ჩასდებდა. კედლები ისფერ შორენკეცებით იყო მოპირკეთებული. Უფრო მაღლა ლამაზ ჩუქურთმულით მოვარაყებულ გრძელთაროზე ქაშანური სურები, სასმისები, სამწდეურები თუ სხვა ხატულ ჭურჭელი ელაგა. დარბაზ პირისპირ ორი უბე ქორონი ჰქონდა. Ხოლო თავბოლოში ფერად აგურის ბუხრები. Sepesupris 5-20 საფეხურით ქვემოთ მარცხნივ და მარჯვნივ მეფის ტახტისკენ ნახევარცერად ორი მაგი დაიდგა. Მარჯვნივ ელჩებისთვის მას ამჟამად არავინ უჯდა, ხოლო მარცხნივ მეფის ოჯახისათვის. Აქ იყვნენ ბატონიშვილნი, 10 წლის ერეკლე, მისი მომყოლი დავითი და 6 წლის გიორგი. Მათ უჯდათ ჯმუხა და პირფართო მოხუცი გორჯას ენდრონიკაშვილი და ქილვაშ აფაფრული ომან ჩოლოყაშვილი. პირველი ერეკლე უფლისწულის მწვრთნელა და მამამტეთ ითვლებოდა, ხოლო მეორე დავითისა. გიორგი კი ჯერ გადიების ხელში იყო და მსახურნი სულიმის ცდაში იყვნენ ცელკ ბავშვს არაფერი გადაეგდო სუფრიდან. კარის გარიგების წესისამებრ კონსტანტინეს კამით სუფრასთან დაედგათ. თუმცა თავად ბატონიშვილი ფეხადგმულის არ იყო და ნაემბაზებს სამოზარდოში ეძინა. ქვემოთ დარბაში სამი ნალისებრი სუფრა იყო გაშლილი. პირველს დიდებულნი, დიდთავადნი და მღვდელმთავარნი უსხდნენ. მეორეს მოურავნი, სხვა მაღალი მოხელენი და მდივანნი. მესამეს კი სოვდაგრები და საპატიო ხელოსან მოქალაქენი. Სუფრებს მხოლოდ ერთ მხრივ უსხდნენ, ისე რომ სახე ყველას მეფისკენ ჰქონდა მიპყრობილი, ხოლო სიმღერა სახიობის შემთხვევაშიც ორი მოღალუბეს კარგად ხედავდნენ. მეფემ ზომაზე მეტად მოილხინა, თუმცა არც ერთი წვეთი წარაფების ღვინისა ჯერ არ ეხმია. მტკიცე დახოცილ სახეს სიამის ღიმილი ურბილებდა. Шублис зарви гашлода, чатлили гацები შეცითლებოდა. Садарбазобисони გადაეძრო და ღვიძლისფერ ჯუბასაც მართულში თავს ხალვათად გრძნობდა. დიდი გვირგვინიც მოეხადა და უკან გადაყრილ მოგძოთმას მხოლოდ მომცრო ჯიხა უშვენებდა. ერთი სიტყვით ქვეყნის ბატონ პატრონი აქ გულუხვი მასპინძელი და გახარებული ნათლი მამა იყო და არა მკაცრი და ეჭვიანი მეფე. Მასთან სეფესუფრაზე იოანე ალავერდელი და მეფის გამზრდელი მოძღვარი ზოსიმებერი იყო. ხანდახან საღვთოხუცესი ბარამ ჩოლოყაშვილიც მოეწეოდათ ხოლმე. მანდილოსანთა მარაკა კი კარდი და დარბაში გაეშალათ. მარიამ დედოფალიც იქ გასულიყო თავიდანვე. სუფრებს თანდათან ემატებოდა ხალისი და ლხენა. ნუგზარ არაგველი თავის ხრინთ შეპარულ რიხიან ხმას ქათინაურებითა და მოხდენილი სიტყვებით ატკბილებდა. დღეგრძელობა, გადაზახებდა არწივის ფრთებივით ხარგაშლილ სუფრას. ზენათლობა, უმალ მეორე სუფრიდან მოაშველებდა სიტყვას ზაალ ჯორჯაძე. ოქრობედი, აღყვებოდა მათ მესამე შემძე, მათ არსასოდაგარი. უკვე მრავალი სადღეგრძელო ითქვა. Არაერთგზის საეკლესიო მრავალჟამიერი დაირხა და დაითაფლა, ხოლო სხვა სიმღერა ლაღობანი და სახიობანი ალავერდელისა და სხვა მღვდელმთავართა აქ ყოფნამდე ნაკრძალი იყო. ხინი მატულობდა. მერიქიფენი და მზარეულ მსახურნი თითქოს ფერხულ სულიდან მეინახეთ აგარშემო. ალავერდელსაც დაეტყო მოლხენა. ფაფუკი ყაბაბი ოდნავ შეუწითლდა. მეოთხე სავნათლავთ, მამა ოზოსიმე. Იახ, мама, მთავარო, მეოთხესა, სოსიმე ნებურად მეფეს გადახედა. ხმადაბალი საუბარი გულმიღმა განაგზო. გულის სიღრმეში კი სხვა ქონდა ფიქრად. სოსიმე ბერმა ზედმიწევნით იცოდა თავის გააზრდილის კახთ ბატონის ხასიათი და მის სახის მეტყველებას თითქმის უცნაურად ხვდებოდა ხოლმე. Ара. ეს დალხენილი და საამოღიმი მხოლოდ გარე საფარველია. მეფე შვილებს უცხერდა და მარცხენა თვალის კილოს ულოდნა უთამაშებდა. წარსულის გუმანში და გონებ უმავლის დარჩიც.
ეს მომავლის დარდივის არ აწუხებს გათიშულა წასული მშობლიური მდინარების პირზე. ზოგ შეგნებულად აწუხებს საზრისიანად, სნემაღალად. ზოგ შეუგნებლად უმწიფარა და მეტად კერძოდ. თავისი ღვიძლის მიყრუებული ტკივილებით. ზოსიმემ შეერბილებული სიმკაცრით გადახედა გალაღებულ სუფრას. ასეა ჩვენში. Lağoben da dardoben. Lağoben da dardoben. Magram zöleç öpsadak şirat sayeç odidebis ağolas. Tundats lağoba. Momavlis dardida kakuleva gverçiyos. Kakuleva gverçiyos. Beri pikrepşiyats kamotvi pravda kolme ziri tatsada. Tavis natsapar mepes kumonşiyas esa ubreboda. Ukata gebda. Çadziyebi takvirdeboda. Mepe ki tsarsulis gumanshi upro iqo. Amnatloba sva zetanatlobanits gaxsena. Tkbil mtsare mogonebani aguzra mepes. Ori pirveli ze batonilobashvi batonishvilobashi eqola Aleksandres. Erekle dedinatsulis gardatsvalebis shemdgom maleve monatla. Arts moiglova, ase vtkvat nadedara, rogorc man shearkva Levan mepis meore tsols. Aramusal şamxlis asuls. Davidice gams monatla. Tavidan vesneuli bavshi chanda. Aachkaranatloba avadqupobam shefikriana. Holo am ase vtkvat gudabichis Georgis natloba iqo martlat saotsari. Aki imitomas uqvars igi gansakutrebit. Dghevandel suprasavit akhla tvalcin udgas mashindeli aug taug im zimezem zimebit areba. Mamis Levan Mepis gardatsvalebis da dagzalvis shemdgom ki im nadedaras nashobi da batonobis surulshi nazardina khevardzmebi umal shemoedaven kakhetis takhts. Shamkhal Dagestanma ashkarat, kholo kartlma parulat kheli moumarta metokheebs. Zogierti tavadits mat miudga. Shakshirvanits moekavshirat. Dedi saptxe sheekvna kakhets. Tsrapi gadamtsqoti da umtsdari khelis gamogeba iqo saciro. Torghvasi khestan miuxtamat Aleksandre. Didi lashkari miusia. Sheupovra da kvetar shetkmul nakhevardzmebsa da mat momqolt. Brzola tsasulis tsinagames saidumlo dazi ara Aleksandre Zosime Berma. Paruli anderdits daitova. Mozgvarma gamarjvebats usurva. Magram ulmobierebisa da naklebis iskhlis quris piroba saqatkmebina. Karis eklesiis mtredi gaatana galiakit. Gamarjobisas mtredi jvar shebmuli unda gamoeshva torghvas tsikhidan. Martskhisas ki pechet shebmuli. Aleksandrem da misma momkhrema didi da mzime bzola gadaikhades torghvas. Gaumarjudat. Uamravi nadavli yaraghi da tqves shekhvdat. Eli Mirza bzolashi daiguba. Kaikhos Robatonishvili kitqvet igdo Aleksandrem. Gamarjveba sruli iqo. Da es iqo pirveli sakutari gamarjveba akhali batonisaho da natligebis tsina dges mofrinda gremshi jvarshebmuli mtredi. Mobrunebul Aleksandres Zalaznis pirze sheeqara dedofali Mariam mteli saqdrionita da khalkit. Alazanze Morebi da tivebi moe çorkat. Sanatli ghebo Iordani ak moe çkot. Gamarjvebulta shesaqrela didi jvarits ak gamoesvenebinat. Grem zlierits da mravalis sva khadroshanits. Ianurisatvis ketili dari daestrot mziani da ukaro. Dilit gadavlil tsvimas gaghma mkhareze batsis isartqela daedo. Sechakhidul mitsas kinel tbili okhshivari azdioda. Alaverdel soplitski muadga kiser ghababze. იგი მღვდელმთავრობდა და დიდ ჯვარს კარგა ხან საკუთრივ ხელაპროვილად მოასვენებდა. ცრემლმორეული სიხარულითა და ზეიმ მზახილით შეეგება ხალხი გამარჯვებულთა გამოჩენას. დაფსაკრავებითა და ვაშას ზახილით ხვდებოდნენ. გაალობით და ლოცვა კურთხევით უკმებდნენ კუნდრუკს. მოსვლისთანავე დაქვეითა ლაშქარი. მათვის მოულოდნელი იყო გრემიდან ასე შორს საყდრიონ ერიონთან შეყრა. Nabzoldan namgzavt ormak siharulad moepinat zeymi Alazanze. Aleksandre saqptovanebul tvalshi khalkhi Alazanidats sartqela ertat cheinakta.
მძიმე მუზარადი გადაიძრო და ყველას გამარჯობა მიულოცა. მოახლოებული ცოლშვილი შეაბჭრულ მკერდში ჩაიკრა. სამივე ძე აქ მოეყვანა მარიამ დედოფალს. ცუცუთა გიორგიც კი მოჯრილი ლაშქარი ბრძოლის მტვერ შემოუბერტყავად დადგა სანათლიღებო ლოცვად. გამარჯვებისა და ნათლიღების ლოცვა პარაკლისი დიდი გამოჩინებით გადაიხადა იოანე ალავერდელმა. ვერცხლის მსხვილ ძაწვზე შემული დიდი ჯვარი ჩაუშვა ლაზანში. ხალხი და ლაშქარი ალაზნის პირს მიეტანა. ალექსანდრე ზეიმის გუნებაზე იყო. ახლა უკვე ტახტზე მორჭმით მჯდომარედ გრძნობდა თავს. ეს გამარჯვება დიდი მომავლის კეთილნიშნად ესახებოდა. დანათლიღებასთან მისმა დამთხვევამ გამარჯვების დანათლის სურვილი გაუჩინა. და ვიდრე მღვდელ მთავარი უკანა მოასვენებდა ჯვარდიც, ალექსანდრემ თავისი ძუძუთა გიორგი გადიებს ხელიდან აართვა და ფეხი ალაზნისკენ წარდგა. ბავშვს აბრეშუმის საბანს სახვევი ეკიდა. გადიები ვიშვიშით მიეშველნენ, მაგრამ ალექსანდრემ გიორგის სულ მოაშორა თბილეული, პერანგის სამარა შემოიტოვა, ტივზე შედგა, მორები გადავლოდა როგორც იყო, ისევე შეაბჭრულმა და იარაღას ხმულმა ალაზანში შესტოპა. წყალი არც თუ მაინდამაინც ეცივა, ყოველ შემთხვევაში სურვილი სრულიადაც არ გაგრილებია. პერანგის სამარა ბავშვი მაღლა ასწია. მამა მთავარო, მოსანათლია, ყველას გასაგონა წამოიძახა მან. ნათელ მირონს აქ თხოვთ გამარჯვების დასანათლავად. აქვე, ახლავე, ჩვენც ნათელ იორდანეში განვიბანებით და განვიწმინდებით. ამას არავინ მოელოდა. მითქმა, მოთქმა და სიამის გნიასი გაშრიალდა ხალხსა და ლაშქარში. ცივწყალშია, იტკიცეს გადიერმა. დედოფალმა ისინი ცუმალ დააშოშმინა. ბავშვი კი მსუქან კოტიტა ხელფეხს ასავსავებდა და ზემოდან ალაზანსა და მამას უხიმოდა. იოანემ ჯვარის ამოსვენება დააყოვნა. სოსი მებერს გადახედა. მერმე ნეკრესელს. მათაც სიამე და აღფრთოვანება შეატყო. სათნო არს მეფეო, სათნო! წყალ განათლული ალაზანი იორდანე დითქმის. ნათლობის საიდუმლოებაც უწმინდესა და უნეტარესა და ღესრულების ოღონდ. ალავერდეს შეუფერხდა ბოლოთქმა. ტივი აუტოკდა ფეხქვეშ. ხალხი და ლაშქარი ერთობლივ დაიძრა და მიაწყდა ალაზანს. მეფეს მიყვა, დინარეში შესტოპა და წყალდაყოლებით მიჯრით ჩადგა. თითქოს მოდიდა ალაზანი, სული ამოიდგა. ნაპირებზე შეტბორდა, ტივმორები შეარხია. ალაზნურ ტაძზე აწყო ზეიმ ნათლობა. დუდუნიც კი საერთო გალობას შეაწია და შეამჭებრა. ალავერდენმა დინჯად მოსწია ვერცხლის ზეწკვი და ჯვარი ალაზნის ზედაპირზე ამოაცურა. მორჩილებმა სანტელკელაპტრები ამრავლეს, საცეცხლურებს ჩაუმატეს საკმეველი. გრემელმა ჭაბუკებმა მტრედები და ჯვარედინა ფრანები აუშვეს საში. ერთიანი გალობა ალაზნის გაღმა გამოღმა გადგა და ჰაერში შეთამაშებულ მტრედებს აედევნა. უხოდლები ნაპირზე დარჩენილებს პირდაპირ ალაზანში ამოვლებული უსუპებით აბკურებდნენ აიაზმას. წყალში მყოფებმა კი თავად ისალბუნეს. პირისახეზე გადაივლეს თითოროლა პეშვი. ალექსანდრემ წყალხმელზე შემოჯარულ ხალხს მოავლო თვალი. ერთად მომდგარი ალაზან ხალხი უმოამრავა და უძლებელად მოეჩვენა. ეს ხალხი ჩემია და ამ ხალხშია ჩემი ძალა. მართალს ამბობს ზოსიმე. ნათლიობა ჩემი გამზრდელისათვის ზოსიმე ბერისათვის მითხოვია, ნაპირისაკენ გაზახა ალექსანდრე. ზოსიმე სახეზე სიამე მოეფინა, მაგრამ შეყოყმანდა. მოწყალეო, ხელმწიფეო, ჩვენო მეფეო, დიდებულო და გამარჯვებულო, დიდი პატივი არს თქვენი ოჯახის ნათლიობა ისიც ასეთ ღვთიუმოვლენილ ნათლიღება დღეს, მაგრამ ბერისათვის წესი არ არის ნათლიობა. ოღონდ თუ უნეტარესი მამა მთავარი იოანე ალავერდელი ხელს დამდებს, ამირთვია, მიკურთხები ხარ, უმალაიას მასყურა და ჯვარი გადასახა იოანემ. მეორე ნათლია კი მარიამ დედოფალმა შეარჩიოს. მეფემ ზოსიმეს გადასცა ბავშვი და თავადაც იხმი ალაზანი.
მისი საკუთარი. Რაც კი სრულად უდავო და უჭოჭმანო. Დარეჯან ჩემო გუნებაში მუდამ ყავდი, საღთუხუცესის მეუღლეს მიუბრუნდა დედოფალი. Უიმე, დედოფლობა მან თქვენ მან, ლეჩაკავებზე ხელი დაცა დარეჯანმა და სოსიმეს გვერდში ამოუდგა. Мама უზოსიმე, შეერწყვით ალაზან ხალხის წინაშე. Აბა, რას ვიფიქრებდი? Ასე ხელცარიელად, ასეთ სახელოვან ნათლობაზე. Მაგრამ ყველაფერი, რაც საჭირო იყო, უმალ გაჩნდა. Ზეწარ პირსახოცი, მირონი, თმის შესაკვეცად მაკრატელიც კი აღმოაჩნდა ვიღაც დედაკაც. Ალავერდელმა აუჩქარა და უმოკლა ნათლობის წეს, მიუხედავად მისისა და დარისა, მაინც იანვარი იყო. Ბავშ თავფეხი დაუსველა ალაზნის წყალში და ნათლიებს გადასცა. Სოსიმემ გულზე იკრა ხელი. Ძიმეს პილენზის ჯვარის მიწყნა სწად დანათლულისათვის, მაგრამ უეცრად მოაგონდა. Ტრედის ჯვარი, მეფეო, სად გამახსენდა? Ხელი დაცა უბეზე და გამარჯვების ნიშნად მტრედის მიერ თორღვადან მოტანილი ჯვარი თავის ნათლულს გულზე დაკიდა და ბალღი ზეწარსაბანში ჩახვია. Არც უტირია და ხესაყვარელსა? Ერთად გავინათლეთ მამა და შვილი, ერთად. ერთი ბედი თუ გვიწერია, გაიძახო და ნაამები ალექსანდრე. მეფემ ტივზე ამოდგა ფეხი. კვლავ თვალი მოავლო თავის ერთსა და ლაშქარს. ყველა თითქო კიდევ მოელოდა რაღაცას. შორიახლოს თემშარაზე აღალი და ტყვეები ჩანდნენ, მათ შორის ქაიხოსრო ბატონიშვილის. Მის უკან კი მუზარად გადახდილი, მაგრამ მაინც მოზიდული და ფხიზლად მყოფი მეფის ახალქონდაქარი დავით ჯანდიერი იდგა. გალაღებული ახალ ბატონი დიდი შვებითა და ჯერ განუცდელი ბედნიერების გრძნობით იყო აღსავსე. Ამ დროს ჩაესმა სოსიმეს სიტყვა. ლმობიერება, გამარჯვებულთა უსათნოესი და უფაქიზესი იარაღია. ხელი ასწია მეფემ. ლაშქარს ნადავლის გარდა ჯილდო დაურიგდება. ტყვეებს სიცოცხლე, მცირე დამნაშავე თავისუფლება. მოღალატე ბატონიშვილთა ქონებისა და მამულის ნაოთხალი ეკლესია მონასტრებისთვის შემიწირავს. ნაოთხალიც გრემ ქალაქისათვის. გლეხებისათვის მთელ კახეთში რიგის პურისა და ღალის შეღავათი მომიცია. ამინ დაიგუგუნა ხალხმა. Ერი ვაშას სახელით მიყვა მეფეს. ნაპირს მიეტანა. თავად ალაზანი აღმა დაიძრა თითქოს და გრემის გზას გალობა ხმიანობითა და ჟივილ ხივილით ნადიმის მიღახვა. კონსტანტინე ბატონიშვილის ნათლობის ნადიმი ეშხში შედიოდა. ღვინოდა ანანადირევი ალაზნის ველისა და ჭალების ღირს საკადრისი იყო. დიდფალავანი თამადა სუფრას ორბივით დასტრიალებდა. ნუგზარერის თავი ხლართებისა და ფანდების დიდოსტატიც იყო. ქართლ-კახეთის საზღვარზე გამიჯნულ ორ ბატონს უკრავდა თავს და არც ერთს კი არ მსახურებდა. იგი იყო, ასე ვთქვათ, ჩრდილო კარის დარიალის მფლობელი, მისი ჩამკეთ გამღები მძლავრი, ეგრეთ წოდებული მთათა ბატონი. ანანურის ციხე ქალაქი და თა მხარის შეუვალობა უფრო ამტკიცებდა მისი მძლავრესა და სიმდიდრეს. ქართლისა და კახეთის მეფენი დიდან გარიშს უწევდნენ ამაყერის თავს და მის მომხრობას. არაერთი მდიდარი მოსაკითხავიდანაც საური კავშირი შეეწირა. კახურ სუფრას სამი ხარისხი გააჩნია: უხვი პურადობა, ხელგაშლილი ნადიმი და ლაღი ღრეობა. სუფრის თავიდან კანონმდებლობდნენ ნუგზარი. სამივე ხარისხში შეუდარებელი იყო არაგველი გოლიათი. ყველას თავისას მიუძღვნიდა, დროსა და მიმდევრობას არ შეშლიდა. ან ისე შემოაბრუნებდა საქმეს, რომ ყველანი ნაამები რჩებოდნენ. ეს კი არც თუ აგრე ადვილი საქმე იყო, მრავალ მეტოქე და ამაყ კახელთავათა შორის. ამჟამადაც ხელი არ მოსარვია არსად. სუფრის ადიდებულ კალაპოტში თავის ნავტიქს უმცდარად მოაცურებდა.
Mi cinaze rodesat suhi puradoba uke, xel gashlil nadim shigada dioda. İstes şeut xzat minde mame psatrek zelonirom, mat supridan gatsli sashvoleba missa. Pirvelat alaverdeli daizra. Gzad mimavloba da sishore moishvelia. Masxvani mamani da zogini mokhutsni didebulnits miqunen. Supraze meti xalvatoba chamovarda. Koroebze umal gachden sakhiobni da mesakraveni. Nadim sakhali yeri da khalisi missas. Mepemats idrova da saubar saubrit gaqvat alavers. Tavis samusha otakhshi, tsignis takhshi shevida. Gremis sasakhlis qvelaze mqudro adgili tsignis saghi iqo. Ak titkos araxtsevda supris riamuli. Xolo taroebis da tarebis da khelnetserebis simravle unebur sidinjesa da mogzalebas padebda. Kaht batonma sosimeberi akhmobina. Alaverdelis moçevas tkhova. Tsire ramçoba konda ganzrakhuli. Titkos moulodneli sheqra sapatiots da svata shorisits akertkvari daqoveba iqo dit tavatta mimart. Ჯერ კიდევ ალექსანდრეს მამას ლევან კახტ ბატონის ხელში შეილახა კახეთში ძველი ასე ვთქვათ ერისთაული წყობა და მის ნაცვლად ეგრეთ წოდებულმა მოურავულმა წყობამ ფესვი გაირგა, მაგრამ დიდ ერისთავებს სრულიადაც არ დაუყრიათ ფარხმალი და ძრო შენაცვლებით თავისას კვლავ ამოიგებდნენ ხოლმე. ყოველი ტახტის ირგვლივი შფოთი მათი სარგებელი იყო და აკი დიდი წილიც ედოთ ხოლმეში. ასევე იყო ალექსანდრეს გამეფების პირველ წლებში. მაგრამ ერმე ახალმა ბატონმა მამისეული სა მოხელო და კახტ სამეფოს ახალი შინაწყობა უმეტესად გაამახვილა. ქვეყნის მართვა და ლაშქრის წვევა ერისთავ ყოფილებს საბოლოოდ ჩამოართვა და მოურავებს და უმორჩილა. Troşiyonta sardloba satkmelat da sahelat episkopost çaabara. Namdilat ki tavis khelshi moitsia. Xolo satatbirot mainz dit tavata sapchos itsevda. Amit mat zvel upiratesobasa da uplebebs titkos stnobda da stmobda. Rodesat zosime da alaverdeli ezvimnen mefes ik dakhtat gorjasp endronikashvili. Oman Çolokaşvili, Yason Çavçavadze, Kaplan Vachnadze da Anderman Vahakhishvili. Dide bulunu. Dğevan del dğes ağar şegim zimept xangzili vipçobit. Magram uvçoba sarik neba. Nadimze vart, gaxedva gmartebs nadimiz miğmats. İkneb, droa kartul kaxetis ertat mavlobis gzas tvalni utsiot. Na Aleksandrem gadaxeda amtsret. Azeti chovleba konda. Satitaot moschkhrek da kholme motatpilet. Arts da erideboda. Tu saubari sheuperxdeboda da ukherkhul sichumes irtsnobda. Qvela. Zosime berma kargad itsoda. Ეს შებორკება არ ამჭერმეტყველების ნაკლით მოსდიოდა მის გაზრდილს, არამედ ეჭვიანობით. ალექსანდრეს დედის თინათინ დედოფლის ჯერ შემონაზვნებისა და მერმე ადრევე გარდაცვალების შემდგომ ტახტის მემკვიდრე უფლისწული დედინაცვლის ხელში დაჭაბუკდა და დავაშკაცდა. მამით ძმები თავიდანვე მეტოქეობდნენ. ხო და ეჭმა და შურმა დაიბუდა ჭაბუკის გულში. მისი ნახევარი დანე სტანდარეჯანი სვიმონ ქართლის მეფეს მიათხოვა დედინაცვალმა. ამის შემდგომ ქართლიდან სამეტოქოთ მუდამ ხელს უწყობდნენ ცოლის ძმებს, ვიდრე თვით სიძე სვიმონ ირანის ტყვეობაში არ ჩავარდა. თორღვაის გამარჯვებამ გადაწყვიტა კახეთის ტახტის საკითხი. მაგრამ ძველი ჭდეული მაინც შეუხორცებელი დარჩა ალექსანდრეს.
მოუშუშდება. Მეფური სიბრძნეს განაუმალვე დაყვება ხოლმე ხელისუფალს. გვირგვინოსანმა ყველაზე უფრო ნიშანდობლივ უნდა იხმიოს და გამოინელოს კაცთა ჭირი. Შეცდომანი და ცდუნებანი, ფიქრობდა ზოსიმე და რწმენით შეხურებდა ალექსანდრეს. Ამ კაცს შეალია მან თავისი სათნოება, ძალა და ცოდნა. Გურიელმა, დინათინის მამამ, ჯუმათის მონასტრის ნიჭიერი მორჩილი ზოსიმე ოდესღაც ათონს გაგზავნა განსასწავლად. ხოლო შემდგომ კახეთს აახლა თინათინს, თავისი შვილიშვილის კახეთის უფლისწულის მასწავლებლად. მეტყველება რიტორიკასა და ბერძნულს ასწავლიდა იგი უფლისწულს. Მის აღმზრდელთა შორის ზოსიმე ყველაზე ახალგაზრდა იყო. Ხოლო 15 წლით ჭარბობდა თავის მოწაფეს. ცოდნით, მოძღვრობის უნარითა და მკაცრი ქრისტიანული ზნეობით ზოსიმე ისე ამაღლდა თინათინის თვალში, რომ მონაზვნად აღკვეცის შემდგომ დედამ სწორედ მას ჩააბარა თავის პირმშო. Ბავშვიც ყველაზე მეტად მას მიეჩვია და საერთოდ ურჩის სხვებზე მეტად მას უგონებდა. Ამ გარემოებამ სასახლის ყოველგვარი ხლართების შუაგულში მოაქცია ბერი. Მაგრამ ამ ხლართებს ზოსიმემ ბერული სიმკაცრე და სიბრძნე დაუპირისპირა. არავითარი ჭუჭყი არ გაიკარა. იგი შეგნებულა და თავდავიწყებით ზრდიდა მოწაფეს. ქრისტიანს, ადამიანს და ბოლოს მეფეს, რომელიც მამულს გამოადგებოდა. ხოლო სიტყვა მამული მას ცალკე კახეთად, ქართლად, ან გურიაიმერეთად კი არ ესმოდა, არამედ მთლიანად, სადაც ქართულითა ენითა ჟამი შეიწირვის და ლოცვა იყოველი აღესრულების. ასევე უნერგავდა მომავალ მეფეს. ან დერძა დოულად მომდგარი და იარა მოშუშებული სამეფო მიიღო ალექსანდრემ. მამამისმა, ლევან მეფემ, კერძოდ კახეთისათვის დიდხანს და კეთილად იღვაწა. შინადა გარე საქმეები გაარიგა, მხარი აუწყო. ირანი მოსაკითხებით, თავმდაბლობით, მოკავშირეობით დააბადა იმხრო. ოსმალთა მოძალებას ქართლის ზურგს უკანა მოეფარა. შამხალს დაუმოყვრდა. მისი ასული თავად შეირთო. თავისი ასული ქართლის მეფე სვიმონს მიეთხოვა. ყველა ხერხი იხმარა და თავისი კერძო კახთ საბატონო ომსა და აოხრებას გადაარჩინა. ქართულ საერთოზე არც უფიქრია. შვილსა ჯერჯერობით ასევე სწადდა განეგრძო. მაგრამ თავიდანვე ვერ მოუხდა ალექსანდრეს მშვიდობით მართვა. მეტოქეც მემაურიეს თავგზა. ზოგიდი თავადნი შინაყმანიც აუშალეს. ქართლს გადაკიდეს. შამხალ დაღესტანთან გაუთავებელ ომში ჩააბეს. ისევ აიშალა ლეკობა. ირან-ოსმალეთის მინელებული ომიც ისევ გამძაფრდა. კახეთის საზღვარსაც მოადგა. ერთის მორჩილებას მოითხოვდა და მეორეც. კახთა ბატონს კი არც ერთის წადდა და არც მეორე. სწორედ ეს იყო თათბირის მთავარი საკითხიც. თურქ-ოსმალთა მოძალება მატულობს. დაზობილად მეტყველებდა ალექსანდრე. სამცხეში უკვე მყარად მოიდგა ფეხი. ოსმალობა სჭირთ. სვიმონ ქართლის მეფის სავალალო ტყვეობის შემდგომ ქართლიც თითქოს მთლიანად დაიმორჩილეს თურქთა. თავადებმა ჯუმად გადახედეს ურთიერთს. ზოსიმეს არ გამოპარვია ეს უტყვი განსჯა. თავადაც გულში გაკრა ალექსანდრეს ვალალი სვიმონ მეფის ტყვეობის გამო. ყველამ იცოდა მათი მტრობა და როგორც თავად ალექსანდრე უწოდებდა ხოლმე სვიმონს, მისი ნახევარსიძის ირანელების მიერ დატყვევებამ ხელი შეუწყო ალექსანდრეს გამეფებას, ხოლო შემდგომ ქართლის ხარჯზე გაძლიერებას. ახლაც აქ აგებდა კახთ ბატონი ერთად მავლობის გზას. გამეფებისა და პირველი გამარჯვების შემდგომ ალექსანდრე შესამჩნევად გამოიცვალა. როგორც უმრავლეს შემთხვევებში ხდება ხოლმე, ძალა უფლებამ უარყოფითი თვისებები გაუმახვილა მას. ზოსიმე კარგად გრძნობდა თავისი ნამოწაფარი სამცვლილებას. არც აკვირვებდა, ახალნაკოდ ქვასაც პირველი ნაფქვავი ღერღილი აქვს. ფიქრობდა და იღწოდა, რათა ძირეული სრულიად ქართული ზრახვანი და
მაღალი ზნეობა შერჩენოდა ახალ ხელისუფალს. აკიმ კაცრსა და რაჯოზე იდგა. მეფობის მაცდურმა ჩარხმა ისევ აუფუნგა ალექსანდრეს ძლივძლეული ხასიათის დაუდგომლობა. ჯერ ყველას ყურს უგდებდა, ყველაფერს სიმართლეს რაცხდა. Როცა ზოგმა უმტყუნა, ახლა ყველაზე აიყარა გული. Კახთ ბატონმა თათბირზე წვეულნი ჩაათვალიერა და განაგრძო. ლიხთიქითა ქართულ ქვეყნებზე აგრეთვე მოგეხსენებათ. Იქაც ერთად მავლობის გზა ყველგან დარღვეულია. Ეს საერთოდ. ალექსანდრე წამოდგა და ვიწრო სარკმელი, საიდანაც შორეული ნადიმის ხმა მოისმოდა, უფრო დაახშო. Ახლა ლალა ფაშას დიდი ლაშქრობის მოლოდინია. Თქვენთვის მიცნობებია. Ზაფხულში გაჩნდება სადმე. ალექსანდრემ ისევ გადახედა ყველას და ხმას უფრო დაუგლო. Ჩვენ არც ზურგი გვაქვს მობმული დაღესტან შამხლიდანა, არც მხარი სპარსთაგან. Მარტონი ვართ. Ვერც გავიჩინეთ მოკავშირე უცხო ტომთაგან. მითათბირეთ, იქნება თვის ტომთაგან გავჭედოთ ახალი ფარი. Აი ეს კი კეცოთ. ალექსანდრე მოულოდნელად დაამთავრა და დაჯდა. Თითები საკარცხულზე აათამაშა. Სიჩუმე ჩამოვარდა ოღონდ, მონადიმეთა ხმამაღალ კილოზე გადასული სიმღერა მაინც წვდებოდა წიგნის თაღის ოთახს. Ურთიერთელოდნენ მოთათბირენი. Ცდილობითაც მოძდიოდათ, მაგრამ უფრო შორს დაჭერითაც. Რამე თუ როგორც აღმოსავლეთის სიბრძნე იტყოდა, მეორემ პირველზე მეტი იცის, ხოლო ბოლოს მთქმელმა ყველაზე უმეტეს. Პირველ პირადი ვარაუდი კი ყველას ედო სიტყვის აზომად. დიდებულნო, ახლა ფარზე მზრუნველობა დიახაც ყველას აგმართებს, ყველგანცა. თქვენ კი გახთ მოთავეო, მგონებ ყველაზე უფრო. სხვებისთვის რომენა აეცრა? საუბარი ზოსიმემ წამოიწყო. Man kargad იცოდა რომ გაჯიქებულ თავადებს ეგრეთ წოდებულ მუნჯობაში არ ყავდათ ბადალი. Ახლა ისევ თავის ალილოს წამოიწყებს, გაიფიქრა ომანჩოლოღაშვილმა. Თანაც ამოღიმილი და თავაზით მიუბრუნდა ბერს. Ზანეთ, მამო, თქვენი სიტყვა ზვირად გიყირს. Მაგრამ ზოსიმე მეფეს უცხეროდა. Ისინი შეთანხმებულნი იყვნენ, რომ მეფე თავად დასახავდა რჩეულთა საბჭოს წინაშე ახალი ფარისა და ერთად მავლობის სრახვებს. მაგრამ ალექსანდრე მიფრთხილა. ოდნავ უგანა წინა დასახულს. Არც რჩეულთა საბჭო მოიკრიბა, არც თავისაც წადდა რაიმე ზრახვების სულ აშკარად წამოღენება. Არჩევანისა და შემობრუნების საშუალებას იტოვებდა მეფე. ბერმა გამჭრიახობა მოუწონა გუნებაში, მაგრამ ის გულწრფელობა სხისთვის შეატყო. ბრძანეთ, მამაო, მეფემაც მოუწოდა ზოსიმეს. ბერი წამოდგა. ამბიონიდან ქადაგებას ჩვეულს ასე უფრო ეხერხებოდა სიტყვა. ახალგაზრდობაში საოცრად ჭერმეტყველი იყო ზოსიმე, მაგრამ შემდგომ დადუღებულმა სიბრძნემ დაზძალა. სიტყვის შინაარს მისდევდა. იაფსამ კაულებს კი აშორებდა. შორს ნიშნიანი სიტყვები იცოდა. საქართველოს მატიანენი ნიშანდობლებს ბერს გვასწავლიან. თქვენ უკეთ მოგეხსენებათ, დიდებულნო, ხელი ოდნავ შემართა ბერმა. ქართლის ცხოვრებაში მწარე შური და ვერაგობა გმირობაზე არანაკლები ქმნილა. ღვარძლის მთესავნი წარ მოღვაწენი მრავლად ჩანან. Მაგრამ ქართველ ტომთა გამძლეობაც შიგაწერია, ხმაუძია ბერმა. მიფიქრია, საუკუნე ფუძე ბალავრად ერს მრავალერთიანობა ედო. მრავალერთიანობა, კაფიოდ გაიმეორა ანდერმან ვახახიშვილმა. მას ცოტა ოდენს მენაკლდა. ამოწმებდა ხოლმე განაგონს. დიახ, ერთიანი კი არიყო, მრავალერთიანი. Და შიგ მოძრავი
ძირა კერა ადგილ მარცვალი დედაღერძი გინახალფარი შემოქმედობდა თისიქი თუ იწოდა ჩვენი ფასკუნჯი უმალ მთასაკეთ ფრთასაშლი და ყველა სახელით ეტად მაღლად აფრენს თავის ფასკუნჯებს გულჩათხრობილად ფიქრობდა გორჯასპი სხვა დიდებულ ნიცნარები ეჭვითა და გრძნობით უსმენდნენ შაუბერს ჩვენი წაშვიდმნა თობიანი იყო და ჩვენი გუთნეული შვიდუღელა მაგრამ ხნული ერთ პირი და ნაერთი გაქონდათ დიახ ჯერ დაოკლარჯეთის ქართველობა იყო მერმე მესხ ქართველობა მერმე აფხაზ ლიხთ იმერ ქართველობა მერმე ქართლის სახელოვნად თაობდა ყველას თითოულმა თავის შემოქმედი სული სისხლი და წვლილი დაასდო მრავალერთიან სამშობლოს ბერი დადუმდა მერმე მოულოდნელად იოანე ალავერდელს მიეახლა გვაკურთხე მამამ თავარო უფალი იყოს შენი შემწე ჯვარი გადასახა ბერს ოდნავ დაბნეულმა ალავერდელმა დიდებულნი მიხვდნენ რომ სადღაც აქ იყო მთავარი სათქმელი სოსიმე კი მეფეს შეუპირდაპირდა ახლა უგონებ კახეთის რიგიც მოდგა კახ ქართველობა ალექსანდრე სიტყვაც ჩააგდო და კითხვაც თითქოს ახლა პირველად ესმოდა ზრახვა დიახ კახთა ბატონო მამა თქვენმა ლევან მეფემ სვებედნიერად იმეფა კახთა სალხენად ხარე მიუხვა მადლი და ძალა შეიმეცნა რჯული და ძირი ქართლმა დიდი ღვაწლი დასდო ქართველობას ყველაფერი მას შეალია აგლახ ჩვენა ქართლის ფხა და ფარი შიგნიდან და გარედან გატყდა სრულიად ქართული დროშა შემოეხია აღარც სახელოვანი ვინმე შერჩა წინამძღოლად ხოლო მისი ვარამი ჩვენი საერთო ვარამია ბერმა ისევ პირსწორად შეხედა ალექსანდრეს და კახთ ბატონისათვის მტკივნეულ საკითხს შეუპოვრად შეეხო სვიმონ ქართლის მეფის ტყვეობიდან ხსნა დიდაც საეჭვო ალექსანდრეს მაინც გაუკაწრა გული სიძის ხსენებამ სრულიად ქართულ სარბიელზე მხოლოდ სვიმონ ქართლის მეფე იყო მისი მთავარი მეტოქე ხოლო ამჟამად სწორედ ეს უმეტოქობა ასხამდა ფრთას ეჭვიან კახთ ბატონის ერთად მავლობის კეთილზრახვებს ლევან მეფის კახთა სამზადისი კარჩა კეთილობა ალექსანდრე მეფის კახ ქართველობა უნდა იცოლოს თქვენ დიდებულნო უნდა იტვირთოთ სრულიად ქართველთა ჯვარი ერთად მავლობაც ამ გზაზე უნდა ვეძიოთ ახალი ფარი აქ სადმე თუ გაიჭედება ჯერ კი ბერის შემდგომ სიჩუმე გაიჭედა ალექსანდრე კარგად გრძნობდა ჩუმ ვარაუდობაში როგორ ოჩნობდნენ დიდებულნი თავის ღობეებს ყორეებს თავიანთ ციხე გალავნებს აზმანებდნენ უსადაგებდნენ ბერის მოძღვრებას ისიც იცოდა ალექსანდრემ რომ თავარი ოჩანი ნუგზარერის თავი სუფრაზე ყავდა დროებით დაბმული რადგან მეფე დუმდა სხვებმაც არ ჩიეს სრული დუმილი ან დაკლებულად თქმა ალავერდელი ქრისტეს ჯულის დაცვას მოითხოვდა კათალიკოს ასახელებდა ქართლის დიდებულებთან შუამავლად ამ კეთილ საოცნებო ზრახვების ჩასაგონებლად თუმცა ყველამ იცოდა რომ იგი თავად ექიშპებოდა მცხეთელსა და თვით მამა მთავრობის წვრილს იჩენდა ომან ჩოლოყაშვილი დიდად ბრძნულ აზრთა წყობას ზოგადად იზიარებდა მოურავთა ახალკახური შინაწყობის და ძველქართლური და ქართლური შინაწყობის შეთანაბრებაზე ყურადმეტყველებდა და ამის შეუძლებლობის შემთხვევაშიც კახეთისთვის კვლავცა ყუჩობას მოითხოვდა ყაფლან ვაჩნაძე და ანდერმანოვა ხახიშვილი ეთანხმებოდნენ ბერის მაღალსა და დროულ აზრებს მაგრამ ფრიად სიფრთხილეს მიზეზობდნენ გორჯას ფხომ საერთოდ დუმდა მას მრავალერთიანობა დიდ თავათა დაკნინება დესმოდა
Xolod İyason çavçavaze iziyarebda uqoqmanot eronu sibrtsnes. Damatebitats asavutebda beris natkvams. Mazraxvebi ushvalo sakmenobashi gadakonda. Osmalota mozaleba Lala Paşas mozlo çvens arapçteba. Maş kartvel tatvis საერთო ომის სამზადისი უდავოდ გმართებს. ოსმალობის ჭირი ერთობლივად უნდა დავძლიოთ. თუ არ გვინდა სათითაო ჩავიღარჩოთ ამ დიდ ბრძოლაში. აქ ჭირდება ახალი ფარიცა და ძველი ხმალიც. კახეთი კი ჩვენი დროის საქართველოსთან შორის ამჟამად ყველაზე მძლეა. ბაიარახტრობას ნეფსი თუ ნებლიეთ უნდა ითავოს. Sisqlisa da saeto ciri zmeps shevepitsot. Turk cinagdeg bunebriv mokavshiret iktses dges Iranits gamogadgeba. Tu ushualo shvelas vera zurgis mters Dagestans mains daqtqobs. Karga khans gagzelda pchoba. Magram qola gznobda gulshi chakhveuli upro met ircheboda vidre natkvami. Zosi mes khma agara mouqia. Ამჯერად ზოგად საფუძველს ეძებდა. მისი ნათქვამის წინააღმდეგ კი აშკარად არავინ გამოსულა. ზოსიმეს აზრით დიდი დაკსაქსულობის ჯამს ესეც წარმატება იყო. ალექსანდრემ ფრთხილად კლანჭებს შემალულა წარმართა ახალი გეზი. ელჩი გაიგზავნოს ირანს. ვითარება და მათი სამზადისიც გავიგოთ. ფარულნი კაცნი ვაწვიოთ ქართლის კათალიკოს. Kartlisa da samçhiz didebulebs. Akhla Parisa da ertat mavlobis azrni mosinjon. Lixtim ertats vatsdinot eronuli sibdznis khma. Didi omis samzadis ki umalsheudet. Yukhedavat mepis dapirebisa motatpiret priat sheumzimdat nadimis migma pchoba. Qvela gznobda akhali gzisa da utsnobi ponis tsina sheidgnen da ვინიცის იქნებ სწორედ ეს ფონი ერთ ადგილას ახჩობდა ერთ-ერთსა თუ ყველას. დიდი სუფრიდან კი მესაკრავეთა და მომღერალთა მაღალხმიანი სიმღერა და გნიასი გამოდიოდა. ჩანს მესამე ხარისხზე იყო ხინი, როდესაც ნადიმი ლაღ ღრეობაში კოჭლის სოდაგარი კი რიყის კარით მიადგა ქალაქს. იქ დახვდნენ Sarangni da bajı samkrepni. Vinaoba da sakoneli moikitxes. Abreshun ksovilebi, gairanuli kaqaldebis dastebi aghmoachda Mirvan Sovdagars. Vilisel somkhat daizera tavi. Bajı uklebliu gadaixada. Krtamits chautvala me gamriges. Umaltartsa galavanshi gauchines kargis sadgomi da savajro. Kulbakepçi ჯერ ნაკლებად იყო ხალხი. Თავარანგელოზიდან ჯერ არ იყვნენ მობრუნებული მლოცველნი თუ ბატონიშვილის ნათლობის მოსეირენი. Მირვან სოვდაგარმა იდროვა ქარავანი და საქონელი დააბინავა. მგზავრული მტერი შემოიბერტყა და კულბაკებს მუშტრის თვალით ჩაუარა ჩათვალიერა. თუმცა მდიდრულად, მაგრამ სადად ეცვა სოვდაგარს. Სხვა ვაჭრებისაგან მაინდა მაინც არ განსხვავებოდა. Არც ვისმე მიუქცევია ყურადღება. Მან კი კოჭლობით ჯერ ხარატებსა და ქარგლებს ჩაუარა, მერმე ზეინკლებსა და ოქრომჭედლებს. Მათი რიგი რომ ჩაათავა, საბრძოლო იარაღის ოსტატებს მიაშურა. Მათ მეფის ქარვასლის გასწვრივ მთელი უბანი ეჭირათ. აქ იყვნენ კახური მოკლე ხმლების და ხევსურული ფრანგულების ოსტატები, ორღარიანი და ორლესული სატევრების მკეთებელნი, მეშვილდენი, აბჯართა და მუზარად ჩაჩქნების მჭედავნი. სოვდაგარმა ყურადღებით ჩაათვალიერა რიგი. Როგორც ჩანდა, ამ ყაიდის საქონლის ფასიცა და დანიშნულებას კარგად იცოდა. რიგის ჩიხში გლეხთა ჯგუფი შენიშნა. იქ მეჭურჭლენი ეგულებოდა. Განთქმული კახური ჭურჭლებისა და ხელადების ოსტატები. Პირველ ყოვლისა დენთისა და გვარჯილის ჩამურებს მოკრა თვალი. დასგებზე უდუგლუგოლულები და ტყვიის ყალიბები შენიშნა. მეთოფენიც გაჩენილან და ხეგრემსა, გაიფიქრა სოვდაგარმა და
გლეხების ჯგუფს მიუახლოვდა. ჭაღარა სათნოსახის მოხუცი თოფს სიმჯავდა. სოდაგარმა კარგად შეათვალიერა თოფი. Არც თუ კარგი ნახელავი იყო. Მაგრამ ისი შეფასებით ირანულ ძველ პატროკას ჯობდა ეს გრემში ნაჭედი ჩახმახურა. გრძელი და დაკურთხული ლულა ოდნავ დაბურთული ტუჩით მთავრდებოდა. Დიდ ცერის ოდენა ჩახმახს კმილებში კაჟი ჩაეწირა და ჩაჭდეულ კვეს რეჩხით ხვდებოდა. მომრგვალო და თითქმის სწორი დუგლუგი კამეჩის რქებით იყო მოსალტული. ოქრო პირჩემო. Kargi nakhelavi agrem zlieris mzem. Shvildis ari ar gegunos. Didi shroma sjirdeba. Tak akhelda gaatave. Hangas ro leki tsauvides da ikados. Soplis madlits daide da ostatisats. Chabo ostatma qurtmajebi katiqara. Kudi dakhze daagdo da okropirs tsertsatsvetili marjvena gauzo. Მაგრამ მოხუცმა ხელი კენწლად დაკრა. მეძვირება პატიოსანო. განა ჩემთვის მინდა. სოფელი რას იტყვის. 9 კოდი პური ერთ ოჯახს გაიტანს მთელ წელიწადსა. სოფელში მუჭა მუჭად მოგიკროვებია. ერი კაცო. Sopeli raşuaşıya, saubarşı koçili sovdagarit çayırıya. Meveli satışkı dulup, şedalot silo, teli sopeli, aba, ase erti komli rasa utavdeba miskidvasa. Soplis topi ikneba. Şen sakoneli gasince kedelo. Sibirdzini satış, ოქრო პაპას გეძახიან. აი ნუნში მოდი. 9 კოდი რაბედენა. მთელი სოფლის ავალა დიდება. ამ თოფს არ უნდა ჩააბაროთ? ჰა? აბრი არა. აი თაბაუთი. ოსტატმა აცერალის ძირით ჩახმახით კაცუნით აუმართა და ჩხაკუნით მოუსხლიდა. Ახე, ციცინა თელების სიცხონა პერწკლები აყრებინა. აფსუს, ხელი ჩაიქნება. აქ არ შეიძლება თორემა. გალავანს გავანგრევინებდი განა. გალავანს ვარი წერია. მოდი ბარდა-ბარდა ავრჩეთ. ჰა, ნახევარი კიდევ შენ ჯაღარა წერის ხათრით იყოს. დაჰკა. ტყვია წამალსაც სამყოფს გამოვატან. Iris tamlis dalotsvat chemze igos. Mie okro papao, mie. Aketitidan aqaqandnen cherlebi. Chven tsqabulsa vart. Akhla kedeli glekhebi daetatpirinen mokhuts. Jaba ostato. Aba upirot ar dakto. Kheli chamuarto okro papam. Mermemzi sagana moichrdila da polortsisaken gazzakha. Maçu çav. Çam uaqene. Ake çam uaqene bico. Aba çatsive buli xelada. Çabam dağılı sakin gazaqa şegirc. Dili sipta. Dağılı ço çemze iqos. Xeli moişmuşna. Urem smiyatana. Ake bico. Saiterekebi. Urmiskopozet maburcunuli bitiç dada tualeps. Aketi kitatsatsebda. Ram gagashtera. Shen geunebi gauqvirda jabas. Evin qopila. Atsale shedalo tsvilo. Tavgzabneul bich samoekoma gaukro papa. Tveni soplis salamuria. Obolia pirvelat chamoiqone kalakshia. Danarcheni saubari koch sovdagar sagharmousmenia. Tavari kaygo. Topi zviri da zneli sashovari qopila kakhetshi. Mash khel topiani arts tu mravlad eqoleba Aleksandres varaudobda sobdagari. Dalakhebis ubnisikit taghdabala mogzokvis shenoba iqeboda.
Sovdagarma içoda ez kalaki sabano iqo. Missavlis kvatlili muajiris çirdilşi nebiyerats tulemeda koşşep tsaqrili mekisse. Allah sav, pitsav, rahim, ağas sav, xedav, ganskhromit dzinares. Şorikzidan momavalski gremi sabano da uamebda sxeuls. Karagmulis parsulit sheaqvizam dzinari sovdagarma. Rahim ağam tualebis çiqita da mravalgis daaxamxama. Gaqurebis shezaxilis chemuatsva qiashi. Magram azrze movida. Gazrax zantat itsvala gverdi. Gzas ad abanos kars gaxeda. Adgomats daapira magram abanos momavali dilegis sarangebis shenichna da issev gaisudral orphinze. Dges bazrobis shemdeg ikneba Abanu, xmamagala çaukartula da sovdagar zurgis şaktsia. Murad oğli gamomigzavne. Tarsagalamashi mirvan sovdagar ekitxos. Xmadabla miugo koçelma da gaetsala. Pashusta oskato. Tomrudet gaxeda mekisem chavlil sarang da upro shekta. Machoris davi jandieris axovanit anishenishna. Umalxrinu amoushva mekisem. Kholo tsotakhnis shemdgom abanos gzaze saeqoro vera minda inakha. Chai khitkhita da kibeebze khoshebi aabakuna. Koçilma sovdagarma ki shemouara mepis sajinibos. Gavida shadrevanis poreze. Kholo ikidan chadrebis khevnit isev tarsa galavanshi mobrunda. Nalek ara murada ize romelsats sovdagari muradoghlis ezaghta ukve ik dakhda. Sovdagarma umalitsno, magram ara anishnara. Auar chauara koçlobit. Karshi shesvlisas mkharits ki gakraobodishot, magram vidre tavad ar miitsvia, nalek arma sruliad veritsno igi. Ali Mahmad? Mirvan sovdagari gakhlavard. Miesalma namebis barsi. Sheuzqo binashi da kari gamoiketa. Ախլա գինդա Ալի Մահմադի միծոդե դա գինդա Մահմադ Ալի օրիվե վար դա ցոտախնի շենգում Ալի Մահմադի դինջատ դադիոդա օտախշ արծ կոճլոբդա արծ սովդա գրոբդա արամետ ղուրատղեվիտ ուսմենդա նալե կարիս թխրովաս կախեթիս բոլոցլեվի ցամբեբիս վիտարեվաս քարտուլա ցաուբրովդնան մուրադայի զեմից սուդակի ցոտաս պարսուլի. Samagi erodali Mahmad sena uke kargat gayetekha kartulshi. Sakmeze guldadebuli da mizinis medgari mdevari iqo Ali Mahmadi. Jer kidev akhalgazda zarmatebit mokmedebda sxis fikrta da saidumlota gagebisa da miginebis zarbi elze. Adre parul shikrikat dadioda kartul kveqnebshi. Merme daostatda sagangebo davalebas andobde khonme. Tan morçili magram xargashlili da janit savse iqo igi. Shav Goremani unishto dalagebuli saxes sashvalebas azlevda mudam uchinari qopiliqo da odnavi saxise olvis shemdgom saotsrat shetsvliliqo. Khan nikapmoshi shvlebula tsers moushvebda bum turkul qaidaze ulvasheps nestoebis zirshi da itsitskli da khan hinit sheiperavda tsers chalmas moixvebda. Mekis mlotsols da emsgavseboda khan sul moiparsavda tsvers ulvars odnav chaikhovda kochors moikhutujebda kopsia khulajas chaitsomda mashin kartlelaznaul qmazul katsebshi ver gaarchevdit ai am kherkhebit advilat ase vtkvat sagdeboda hindot tu kartvelat somkhat tu turkat arabat tu ebraelat mravalenata tsodna tskhelsotsqobda. Gzas ukapavda Iranis veziris karze. Xolo xshirat izulebit mavaçrobam. Svata shoris konebats shesina. Kakhetshi ukve meoret iqo. Pirvelat 1574 cels Levan mepis dasaplavebas daestro parulat. Kartvildan gadmovida rogorc Tbiliseli okromchadlis shegirdi. Gremsa da dzegams zogira mokros naketobani moitana. Karagakhans daqo saciro khalkits gaichina. Stas
არც ოქრო საკლებდა, მოხერხება კი ილათიანი ჰქონდა. Მაშინდელი კახეთის ვითარება ძირფესვიანად მოიკვლია. Ამჯერად შირვანი მოვლო. Შაჰი სხვა ყოფილი სანაფიცონიც. Კახეთის შემდგომ დაღესტან საშამხლოში უნდა გასულიყო. Კავკასიის საქმეები ერთიანად აეწეწა ოსმალთა მომძლავრებას. Თავად ირანში ვერ დატოვა მყარი ამბავი. Შაჰ თამაზის სიკვდილის შემდგომ ირანის შაჰის კარზე ჩვეული შინაბრძოლა შეიქმნა. Ბოლოს შაჰ ისმალმა დაიმკვიდრა ტახტი, მაგრამ მოკლეხნით. ისიც მოკლეს და ტახტზე მისი ძმა შაჰ ხუდაბანდა დასვეს. ტახტის მაძიებლობამ ცოტა ადრე თვალები დააკარგვინა მას, ხოლო შემდგომ სწორედ ამ ამომწვარმა თვალებმა მოუპოვეს ხუდაბანდას იგივე ტახტი. Том табеладებს ბრმა მორჩილი შაჰი ერთშიად თვალხილულს და ურჩსა. Али მაჰმადი განაგზობდა ბეჯით გამოკითხვას. Иран ოსმალთა ომის განახლებისას რას იზამს ალექსანდრე? Ძნელი სათქმელია. Მაგრამ ოსმალოს მაინც ვერ მიუდგება. Შამხალდაღესტანმა თუ აცალა? Ხარკსაც არ მისცემს, იბრძოლებს. Მოძლიერდა კახეთი. Მეფეც მომაგრდა ტახტზე. Რომელ შვილს ნათლავს? მეოთხეს. კონსტანტინეს. ძევლად ივარგებს? ჯერ მცირეა. ყველაზე მეტად ყვარებია, ასე ამობენ. ვარგებულა, ცალი თვალი მოჭუტა ალი მაჰმადმა. Зарбазинის ჩამოსხმაც ხომ არ მოაწყო კახთ ბატონმა? Არა, მოხელე ვერიშოვნა. Კიდევ დიდხანს იძი ალი მაჰმადმა კახთ სინამდვილე. Ამბავნი უჭირონი და საჭირონი. მურადაიძემ კარგად იცოდა ყოველი. ქეთხუდის ხელობა მრავალსახვედრებდა, მრავალ ამბავს კრებდა ყური და თვალით. დიდი თადარიგი გუმართებს. ალექსანდრეს კაცები თვალს ატანენ ყოველ უცხოელს, გააფრთხილა თავისი ზუსტად ქეთხუდმა. ჰამე, რებს მეუნევი. აბა მე რა, უცხო მხრელი ჩაგიგდი ვარ? თვალთმაგცურად გაეღიმა ალი მაჰმადს. თბილის ქალაქელი სომეხი ვაჭარი გახლა ვართ. აი, ტერ ასტვარც. ჩემ მამზემ თბილისის ბაზრულ კილოზე ამეთყოლდა მირვან სოდაგარი და სომხურად ჯვარი ისახა. მაგრამ აინც ყურთიღო გაფრთხილება. სუფსარქისის ეკლესიაში წავიდა. ილოცა, სათელი აანთო, ნალოცებს ქაღალდის მუშტარი მოიკითხა და სოდაგრობას შეუდგა. ნაწირვებს და ნათლობის შემდეგ დიდი ბაზრობა გაიმართა. ჟრიამული და გნიასი ქედის მწვერვალზე წამოდგულ მრავალ მრგვალ დარბაზა ლევანისეულ სასახლესაც კი ცოდებოდა. Мағал сам хробисас базрисия саул малазниц гастрив лекебис тарешоба амцно халхс. Квела садареги да синатлиана цасла учия. Цотахнис шемдег мефи саджинибосан деврებიц могровден да Давид Жандиерис метаврობით алазнисакен гакуслес. Аслан Мурзагат мосула. Егре цодебул совдагарс гаанто мурада исем, რომელსაც ლეკებთანაც ქონდა ჩუმი კავშირი. Али Махмадმა უმალდა ავალა მას. Аслан Мурзас გადაყროდა და პაემანი დაეთქვა ნათარეშებს მათთან. Таркас Шамхалთან დაღესტანს გადაყოლა იძрахა. Мурадаизем совдагарс ქაღალდის მუშტრად мамука кахნიაური გააცნო. თავად კი თადარიგს შეუდგა. უკვე საღამოს პირი იყო, როცა ქალაქის კართან მიაგდო ცხენი. დაგიღამდება. Арагис ყოველ ზამთვისა, იაზახა კარის დარაჯმა. არა მიჭირს რა. ახლო მივალ. გადაზახა და ჩექმის ყელში დამალული შაქისა და შამხალის რაყამ ნიშნები იმედიანად მოიფათურა. ბევრი წრიალა მურადაიძე მყარლის გზაზე. ნეკრესის ძირა ჭალებში თუ კუდიგორასთან. არსად არ ჭაჭანებდა ვინმე. ისევ ალაზნისაკენ იბრუნა პირი. Карга ხამე იყო ურემს რო დაეწია. ღერძის ჭრიალთან ერთად სალამურის ტკბილი ხმაც
გამოისმოდა გზაზე. Კოფოზე ბალღი შენიშნა. Ურემში კი ნაბარში გახოვლი კაცი. Კამეჩები დინჯად მიაგორებდნენ მაღალ ჭალებიან ურემს. Არ გეშინია თლეკებისა? Ამბის გაგების მიზნით მიეძახა მურადა ისე. Სოფლის ტოპი გატენილი გვაქვს. Ამაკათ უპასუხა მაჩუჩამ და ურმის ჭრიალის ხმაში სალამურის კილო ვერცხლის წაფივით კვლავ ჩააქსოვა. ოქროპაპაც აქ გახლავს განა კუდალა ზაქი. Როცა მაჩუჩა ბიჭმა გაიგო, რომ დღესაც სოფლის ნახირს უნდა გაყოლო და მას არ შეშინებია. Თუმცა საბავი კი ქონდა. Სოფლის მენახირე სოსია გასულ კვირას ჯოგის ნასხლეთთან ერთად მოიტაცეს ლეკებმა. Მაჩუჩა ბიჭმა თავად ნახა, როგორი ვიშვიში და თმების წეწვით შეეგება სოსიას დედა საბედო ხელცარიელად მობრუნებულ მდევრებს. Მისი კივილი სოფლის კიდეს წვდებოდა. უბედური დედა სოფელში აღარ გამოყოლია ხალხს. Სოსიას მომდევნო წრილშვილიც დაითხოვა. დადინჯებული გლოვისათვის სადაც ალაქრივო ხერს. Და მფთხალდა ფანტულ ნახირს მიაშურა, თავის ძროხის ზებნას შეუდგა. Ვიან საღამო პირს მობრუნდა სოფელში, ძროხა ეპოვნა. სოფლის წყაროსთან რომ ჩამოიარა, მაჩუჩამ და მისმა ტოლმა გოგობიჭებმა უმალ შეამჩნიეს. Საბედოს კაბა უკვე გადაებრუნებინა. პირუკუღმა ეცვა. ისედაც ხეულნაკერი კაბის უკუპირისულ კონკებად გამოჩნდა. შიშის საბაბი კი ქონდა მაჩუჩას, მაგრამ იგი ჯერ 12 წლის არ იყო. ხოლო როგორც ოქროპაპა იტყო და აზრიანი შიში 12 წლიდან იწყებოდა. გარდა ამისა, გრემში ბაზრობაზე ყოფნამ და განსაკუთრებით სოფლის თოფის ყიდვამ ბალღური სიამაყით ავსო ბიჭი თითქოს შიშიც დაუკარგა. მაჩუჩას გაეხარდა კიდევაც სოფლის დავალება. წემსობისას გულს იჯერებდა სტვირზე დაკვრით. მას საოცრად უყვარდა სტვირი და სალამური. გვარში გამოყოლოდა ნიჭი. ამ ლეკიანობის დროს კი სოფელში აღარავის ესტვირებოდა. გადავარდალ ხინი და ტაშფანდურა. ჭირში გულჩაცხრობილი იყო სოფელი. მამაკაცების სული არახში ისხდნენ. სოფლის თავში და გზა ყელებში რიგრიგად დარაჯობდნენ ლეკთარეშს. ქალებს ჭაპანწყვეტა ჰქონდათ. საბოსნეებში ბორიალობდნენ. სოფელში წვრილფეხობა და მოხუცები გასახიზნად მომზადებულ ბარგი ბარხანას დარაჯობდნენ. დღე-დღეზე დიდ თარეშს ელოდნენ. ჰო და მაჩუჩას არც ყანა ჰქონდა მოსავლელი, არც ქონება გასახიზნი. ქოხისა და სალამურის ანაბარა იყო. ალბათ ამიტომ ქოხ სალამურას ეძახდნენ სოფელში. ამხანად ნახირს ყველაზე უშიშარ ადგილას ალაზნის მოსაბრუნებში აბალახებდნენ. ეს ადგილი არც შორს იყო სოფლიდან და არც მოსალოდნელი იყო აქეთ ამ მხრიდან მტრის გამოჩენა. ბიჭო, თვალი გეჭიროს გაღმა მხარეზე, იცოდე საუმარი საგუშაგოა. დაყვავებით არიგებდა მას ოქროპაპა. არ შეშინდეკია, მეველეც ახლო იქნება. თოფი აქვს ახლა. Თუ გაწყრა ღმერთი, ხმა მოგვეც. სტვირსალამურს კარგად უკრავ. აი მსაყვირსაც ამოაღებინებ ენას და განსვიფრებულ ქოხსალამურას სოფლის საყვირი გაუწოდა. ორო-ტო-ტოი! შეჰევძლებ მაშარა? გახარებული მიეტანა. ორი ხელით წვდა სპილენძის ვეებას საყვირს. Და ხარბებული ტუჩები მიუბჯინა დილის მზის სხივზე მოლაპლაპე ლითონს. ბიჭო, ტყუილ უბრალოდ არ დააძახებინო. შიშიანობა, სოფელი არაშალო. ოქროპაპამ საყვირი ძირგავარდნილ გუდაში გაუყარა და ზურგზე მოკიდა. აბა, შვიდობითი არე. მიწაზე არათრიო საყვირი, სოფლის ქონებაა. ბიჭი დადინჯებულად
უსმენდა სოფლის უხუცეს. ხუმრობა ხომ არა? ოქროპაპა როგორც თანატოლს ისე ესაუბრებოდა მას. ცელსიას კი გაიმართა ობლობით დაჩაგრული, ჯუჯად დარჩენილი ბიჭი. ძალზე მოზიდულ წელზე საყვირის წონა სიმკვრივეს გრძნობდა და ჯერ უცნობი განუცდელი სიამაყის ტკბილი ღიტინი ეუფლებოდა. აგი მთელი სოფლის ხმა და ქება ზურგზე ეკიდა. ამ წარჩინების გარდა ამჟამად ყველაფერი დაავიწყდა. ლეკიანობა, ნახირი, ოქროპაპა, თავისი გაუხარელი ობლობა. ახლა იგი ყბადაღებული ქოხსალამურაკი აღარიყო, არამედ სოფლის ღოროტოტოს ფლობელი. არიქა წაგივიდა ნახირი, უეცრა წაუბიძგა ოქროპაპამ და კაფხორილი ყმაწვილი ისევ ალღობაში მოაბრუნა. ნახირი მართლაც გასცილებოდა სოფელს. მაჩუჩამ ბერიკაცის მოწოდებული კუტიპური ჩაიგორა უბეში და ქუდმოშლეპილმა მოუსვა ნახირისაკენ. უკან წკავწკავაყეფით გიშერა აედევნა. ლეკები თუ დაინახო, არ შეშინდე ბიჭო. ხმა მოგვეცი, იქ გაჩდება მთელი სოფელი. მეტი არაფერი გაუგონია მენახირეს. ჯერ ზროხები შემოაბრუნა, ალაზნისაკენ გაირეკა, მერმე ლაფში ჩაწოლილ კამეჩებს მიუბრუნდა. ზე წამოლალა, გზას გაუყენა, ენა ძარღვიანი შეზახილით უვლიდა ხან თავსა, ხან ბოლოს. უკვე კარგა შორს იყო სოფლიდან, როცა შეამჩნია ნინიკა ან თფურ კამეჩს ზაქი წამოჰყოლოდა. დაახე ამ კუდალასა, სოფელს გახედა. შემოვრუნება უკვე გვიანი იყო, უნებაში გაეხარდა კიდევაც. ძალიან უყვარდა ზაქები. ნინიკა ან ზაქი კი მართლაც მოსალხენის ანახავი იყო. გათქვირებული და შავნაც არა, მიამიტი თვალბურთულა, წინ გადმოჩაჩული ყურებით. ზაქისთვის მგელს მოეჭამა კუდი. სოფლის ბიჭებს შორის ამ კუდალობით იყო ცნობილი. წაწვეტილი კუდის ნარჩენი მუდამ თხასავით უკიცინებდა. ო და რა ჩემი ბრალია, რა მოგწოს, მარა იქნება, გაესაუბრა ფურკამეჩს ბიჭი და ზაქს ხელი მოხვია. გაქირით გაუსხლტა ზაქი და ოკრობოკროთ აედევნა ფურს. ვიდრე ნახირი ფერდობს ჩაიბალახებდა, მაჩუჩამ თასმაზე გამობული სალამური მოიმარჯვა. სკაფა დაათამაშა მოქნილი თითები და შოშიას კილო გამოაღებინა. მერმე მარტოობა იგრძნო. შაირები მოსვალა ხმამაღლა. ბევრი იცოდა. თავის თავს კარგახანსა შაირებოდა. თან გაღმა მხარს უმზერდა. არა, კი არის შინოდა, ფრთხილობდა. აგი დიდი მოვალეობა დააკისრეს. როგორ თქვა ოქროპაპამ ნახირიო? საომარი საგუშაგო? სოფელი კი უბრალოდ არაშალოო? ნაშა? მას, მაჩუჩა ბიჭს, შეუძლია ერთი ჩაბერვით მთელი სოფლის აშლა. ყარამანი ყოფილ ვარ. სოფლის ბედი ღვალი მაბარია, ხმამაღლა ფიქრობდა იგი. უშენ კი გაქრი. კუდალა ზაქს დამიხედეთ? რეებს ჩადის. და ჭაბუკის ბურძგლა ქოჩორის ქვეშ ოქროპაპას მიერ დალაგებულ ფიქრებს ზაქის მოკვნეტილი კუდი ისევ კვიმატად ყურებდა. ყანის პირებს რომ ჩაუარა, ახლა მწყერის კილო მოაყოლა სალამურზე, ხოლო მაყლიანში ხოხბის კილოზე უნაცვლა. საერთოდ მის წარმოდგენაში ყოველ ფუძეს თავისი ანგელოზი ყავდა და ყოველ ადგილს თავისი კილო ჰქონდა. ოდა კილოს ოსტატიც ხომ თვითონ იყო, მისად გრძნობდა ბურთსა და მოედანს. ლეკების მოლოდინი მაინც უშლიდა სრულ გალაღებას. არა, სრულიადაც არ ეშინოდა. აგერ არა აქვს ღოროტოტო? სალამურიან ხელს უკან იბრუნებდა, გუდას მიუკაკუნებდა კიდევ ერთხელ დასარწმუნებლად. იზე და აქ უხებს, რომ დიდოეთში დაწიოკდეს დიდ პატარა. რამდენჯერ შეხვეწია კაკამეველეს,
თითო ჩაბერვაზე თითო კონა ფიჩხიც კი მოუტანია. მერმე კი ტოლბიჭებში კოჭაობის დროს ჩაუტრაბახნია. აი დედასა, აგეთი ხმა გამოვაღებინე გომბორზე აიშალა ჭილყვავი. მაშა-მაშა, ჩაბოხებული ხვიტა უდასტურებდა განსვიფრებულ ბავშვებს და იმ წუთს თავადაც ჭეროდა. აიშლებოდა, მაგრამ არა იქნებოდა. ხოდა ალაზნის პირას რომ ჩავიდა ნახირი, კოდმის ჩეროში მიჯდა მაჭუჭა და გუდა გადმოიღო. მოზომას საყვირი. ბევრი ეფერა, ბევრი ელოლიავა დაეტოლა კიდევაც. შვიდი სალამური სიგძე ყოფილა. ღოროტოტო მაჯობასი მაღლეში, მაგრამ სისქეში მევჭარბობ, თავი ნუგეშა ბიჭმა. განსაკუთრებით გაეხარდა, როცა სპილენძის კრიალა პირბადროზე თავისი მრუდად გაბადრული ანარეკლი შენიშნა. თითქო ღინღლის ნიშანის კი შეამჩნია თავის საულოშეს. ენა და ტუჩიც მოაზომა სანუკვარის ტვირის ძვლის სატუჩეს. არა, ერთი რომ ჩაიბეროს, რა იქნება? ჰა, მე ასე ჯერ ეკითხებოდა თავის თავს და უმალვეცი უარსებნებოდა. არა, როგორ იქნება? სოფელი აიშლება, ომის ამბავია, ბრაზმორეული უმატებდა. აბა, ტყუილ უბრალოდ როგორ შეიძლება? თან ქვეშ-ქვეშ ალაზან გაღმა იხედებოდა. ხომ არ მოდიან წყეულები? ამ წუთს იქნება უნდა და კიდევაც მაჩუჭა ბიჭს იმ წყეულების გამოჩენა. გაღმა კი სრულის სიჩუმეს უფევდა. უღრანი ჭალა შორი ახლო მოსკომოდა ნაპირს. უფრო ახლოს კი რიყე შეპარული ჩალიანი მწყობრად არხევდა ყვიც გაკრულ ფოჩებიან წვეროებს. ვინიცის რამდენ ხანს გაგრძელდებოდა ან რი დასრულდებოდა მაჩუჭას თავჭიდილი, მაგრამ ცდუნებისაგან ისევ კამეჩებმა იხსნეს. ჯოგად შეტოპეს ალაზანში, შეატბორეს მდინარე. მათი შავნაც არაზურგები ვეებერთელა ლოდებივით ამოიტვიფრნენ ალაზნის დაგლუებულ სარკეზე. შეძლებული სოფელი იყო ქედი, საქონელიც ჯიშიანი მოსკამდა. განსაკუთრებით კამეჩებით იყო ცნობილი, ხო და 200 კამეჩი მდინარეში უფრო მრავლად გამოჩნდა. გაღმა არ გავიდნენ, შეშინდა მენახირე. გუდასაყვირისებ ზურგზე მოიგდო და ხიო-ხიო ზახილი წყალს მიაშურა. კამეჩებმა ნაპირის ბექობს წყალ-წყალა მოუარეს და ჩრდილ დაკრულ ტბორში ჩაწვნენ. მოჩვენებები ვით შთაინდგნენ მდინარეში. ხოლოდ ყურები და რქები უცნაურ ხერგებად გამოჩნდნენ წყლის ზედაპირზე. მაჩუჩაი დაწყნარდა. გამობრუნდა. ბექობის თავზე გარინდებულ ფურკამეჩს მიაშურა. უფრო მის ზაქს, რომელიც მოკვნეტილი კუდის ქიცინითა და ჯიქანში ჩაგდომით წოვდა. აა, კი ვიძახდი, ჩაიქნია ხელი მწყემსმა. ხო და გამოს. ფური ზუზუში მაინც გაიხარე უკუდომა. ახლა ზაქს მიუბრუნდა, რომელიც აბეზარ კოღოებსა და რწყილებს ეყრინებოდა. გიშერა. კუტიპური გასტეხა და შენაცრული ქერქი ზაქს მიუგდო. თავად პანტის ძირში მიჯდა და წაიხემსა. გაღმა მხრიდან საამოსიო მოქროდა. შუბლზე ჩამოშლილ ხუჭო ჭთმას ოდნავ ულოლიავებდა და ადრე დაობლებულს ბალღური მეხსიერების კუნჭულში შეჭდეულ დედის ალერს აგონებდა. გულმინებულ სიამეს აგურიდა. აი ასე მიხუჭავდა თვალებს და დედის კალთაში წარგავდა თავს. არა, რა თქმა უნდა, არ დაიძინებს ისე. ვალს მოიტყუებს მხოლოდ. ობლის ფიქრს გადააყოლებს გულის ხმას. მაგრამ გონებ თვალმა მოატყუა. ასევე გუდამოკიდებული და მიმჯდარი ნება-ნება გაინება და შვიდი ფშვინვა ამოუშვა. რამდენ ხანს ეძინარიცის? ვერც მოისაზრა. რამ გაახვეცა? გიშერა ისე ვიღრინებოდა და მოუსვენრად ტოკავდა. დიდკაცურად შეუწყრა მაჩუჩა. გადიძაღლო. რა ფეხებში მებორკები? ეც ტურას. გიშერამ ხმადაბალი ყეფით მიაშურა ნახირს. ავადენიშნა მაჩუჩას ზაღლის ნახტომი. ზეწა მოიჭრა და გადახედა მდინარეს. გაღმა ჩალიან რიყეზე ათიოდე ცხენოსანი შენიშნა. მდინარისკენ ეშურებოდნენ. ცხენოსნებიო,
გულმა ბაგაბუგი დაუწყო. ჩვენებია. საწყופილან გული დაიმშვიდა, მაგრამ ვერც თუ დაირწმუნა, როცა ჭალიენიდან ჯარად გამოიჭრნენ ახალ-ახალ წოწოლა ბუხრის ქუდებიანი ცხენოსნები. უმალვე მიხვდა. მიხვდა და შეეშინდა. Şeşinde da dayıbına ena sasas aykra. Lekebi, lekebi, lekebi uazros xabas xupit çip çip evde. Magram rogoruna mukse uliko. Zardatse musara aksov dara. Rahatsunda muayim okumeda didi. Savaş katso magram tavs rulya dve gar gizinobda çabugi. İkne bir lekebi ama moşçres uge. Moşçres so. Süyepşi da lacepşi da urbina susma. ფეხები თავად გაიქცნენ და თანაც იციანაზად თითქოს სრულად მოწყვეტას ლამობდნენ. ზაქივით ოკრობოკროთ მოუვიდა ნახტომი. მაგრამ თასმაზე გამობული სალამური ასთრეოდა. ფეხი დააბიჯა მარცხად. წელი მოუწია თასმამ. ასე გონა ლეკებმა სტაცეს ხელი. ხელიო? და ელდა ნაკრავი ყირაზე გადავიდა ერთბაშად. ახლა თავში მოხვდა რაღაც მაგარი. Kop mayıxsına, konze moyuqana. Xorototo. Situatsiya ver damtavra uitsrev gaukra shichits da gaktsevis surulis titkos ragats utquari da qovlat shemzle iaraghi moipova. Guda tsamoikto. Amovardnaze momdgari gulit soflis saqvirs daeetsapa. Ki ar chabera mteli suli da zala shik chatana. Lomis kiloze gamouvida nashkheri. Saotsari mzaravi khma gamoiqos pilensma. Uitsrev qvelaperi gamoitsvala. Kargad araxsos menaxires ra moxta shemdgom qvelaperi ki airia khmas aqvirisa tsaghlis tskavtskavi sakonlis zmuili ikve miqutchebuli zaki damftkhali tsamovarda da bekobidan pirdapir mdinareshi gaiqos ghartani mas purkametchi miqva bghavilit mdinareshi chatsolil jogs daaskda tavze sashineli ghelva sheikna lazanze tsamoishela dafetebuli jogi titkos alazani Adga qalqze da gaqma mxrisaken gagorda zvirtebat. Metsinavelekebs dinaremde moexziat. Zveravden rogor shemosulqunen tsqalshi. Jer talgamauria gezi, merme kamechebis srpola. Topis xmita da tsaxilit tsades mati gabruneba, magram aman sularia da mptqali jogi. Kamechebi miaskden lek tsxenosnebs. უნებურად გადათელეს და რიყე შეჭრილ ჩალიანში შეცვიდნენ. თვალს მიეფარნენ. ახლა იქ შეიქმნა ორომტრიალი, ატყდა მედგარის როლა, უზომო ხმაურ განდგარი და ფიჩხთა მტრევა. ვაიმე, ნახირი, მიშველეთ, გაკიოდა შიგადაშიგ მაჩუჩა და უმოწყალოდ უბერავდა საყვირს. სოფელში უკვე ზარს არისხებდნენ. საგუშაგო კოშკის თავზე სანიშნო ბოლი ავარდა. ბანიდან ბანზე გადადიოდა ღიჟინა. Maçuçan bolos moitsazra rom dro iqo tavistvis eshvela. Utia saqvirda bekobze shevarda. Ertit shedga. Tualebi aetsetsa. Endoskia tualebs. Gagma. Chalianshi tito rola kamechis garda araferi chanda. Lekebi avzmanebas avit gamkraliqulen, kholo chalianis sigrmeshi kide vismoda mkhashereulis rola da tskhenebis karatkuri. Çalıyanşı da treyelebuli ambavi ceratsari qonatlat garqveuli lektatvis. Verts maçuçam gartva tavi momxtar ambavs, magram lekebis ukukce vashkara iqo. Gaxevebuli umzerda kalapotchi momdgar alazans. Uleko gaqma mkhares da isep tsiqanelivit chipchipebda. Gaiktsnen. Gaiktsnen, gaiktsnen. Ertbashat iseti shveba igzno rom ukhlebi mousavda. Gulia moeskna da sitsilkvitinia moushva. ეს იყო მისი უკანასკნელი ბაღური ცრემლები. ბარდიდან გამომწვრალ მაგის შერამდა ცრემლილი ლოყა აულოკა და თამაშა ყეფით თავკვეტა ეშვა. ახლა ზაქის საწყალობელი ყოყინი შემოესმა მენახირეს. გულზე უფრო მოეშვა, ნაშალბექობზე გადაწვა და ძირს ჩაიხედა. მდინარის ნაპირა ლაფში ჩაფრულიყო ზაქი. მკუდაბზე კილად გაფარჩხული ყოყინებდა და ტოკავდა. Bekobs şemourbina menaxirem da zaktan mivida. Soret am dros gaqmidan dinareshi purkametshi shemoijra bghavi ubghavilit. Mas sva kametshebits moqnen. Naxiri ukan brundeboda.
Haydi dasa. Mare gonad maşa. Soplis gorota toy. Dahkara kişine katamam bulma maç uçam da çalşı şetopa. Zaks miyaşura. Cuca kutçi staca heli tlapodan dazra hla kurepşi mouna sula marcuena marcena. Zilip samu atriyem şralze. Daroca yer ağa sıkmuli soplele bi mosbeni alazans. Zin kadar çenili nakhiri şemoy qarad. Nakhiriz boloşi nini kağıt purkameş zene bir erat gadamş darime nakhire kameçe biz laşkars bedi durat mokoy boda. Zork sukans. Soplis gorota tomu ekdo. Holu tavad guritis kilos ukravda salamurze. Sulukan ki zantat molas lasebda. Lapşi ertiyana tamogu angluli kudala zaki. Sitris kona. Mamuka kakhniya uris xeloba dichromasa da muqaitobas moitqovda. Arts mainda main sargeblyani igo. Etratepsa nuskhepsa da gragnilebs arts tu didi motkhovnileba da gasavali khonda. Nito promas shemdek rats Iranidan shedarebit ia pasianma khagaldebma iqo shemusla. Arsebitat mamuka tqav natis mtela umketebeli igo. Danarcheni ki cigni siqvarulma gaabedvina. Da khelovnebul mcignobrad ver chaitleboda es shinazardi mecigne. Magram es sakme gatacebit uqvarda da khelobat daedo. Sasuliero mzerlobashi sul ariqo gansavluli da artsedziebda mas. Anbanta da khilta kebaze es stavla tsera kitkva. Ojaqs adreve mokideboda. Da lukama puristvis brzolashi akve daedo bina. Isi egre tsodebul bagnari iqo igal arakebi, brzentat kmulebebi, mokle shairebi, anabajisa da haramaniani stkhrobani. Sakmaot dakhvetsili kheli khonda. Oda rom ostelavda da gamoiqvanda tqav talatins, majagan sakhla kalmit shesvlida. Xelos nepsi da vaçerepsi şovulup da damatebit şemusavals. Xan zitvis cignebs gadascerda, tamasukebs şemzadebda, adgilmamulis nasqidobis tu sva sigel gujrebis pirs gadaiğebda, tavisupal dros iapkhaqalze amravlebda khilta da anbanta kebas. Amiran Darejanianis da, Rostom Zurabianis mtavar, savashkatso da sagmiro adgilebs. Xidda mat xelosantatvis xelmisatsdom pasebshi. Araert gzis gadatserilni igavni da gzeli leksni umetesat zepiradi tsoda da dauzareblad mostvli da kholme moednebze da salaqboshi. Da khshirat rosa shemoaqleboda tsignebis tu khagaldebis mkhidveli jakhri katskhens gadakidebda natser utser nuskha khagaldebit savse khurjins da Xan telavs gavidoda, xan zegams, soplepsats moivlida. Alaverdobas tu shuamtobas xomarda aqdeboda. Zigni getili mqdelibit unda iqos. Tu mrevli ar mouvida tavad una mivides mrevltan. Qvira bednieri shekhvda. Bavshi tsokros embashi monatla da tavisi sakonelit zogiram gaasaga. Sapatiyo sovdagartanats ketilat moilxina da moivajra gidets. Mirvanma iapat da utmosi pripana kagaldi. Natlobis suprazedats tamdablad daetsvia. Ovinots blomatsva. Miukhedavat imisa rom samgzavro samosi gaekhada da priad didrulad mortuliqo. Zazam shavni chabatverit. Umalveitsno koçli sovdagari. Samosi martla zvirpasi chaetso sovdagars. Gasakutrebit utsqo kamarma mochra tvali zasas. Garedan tevzis pkhati qvatsqobili zarnish moulebuli vertskhli. Shignidan ki okrom kedit mokarguli tsiteli natis piri khonda dagebuli. Baltis makhlobla zetsqze nairperi kutkhulebi iqo tsamotsmuli. Baltat ki Şavkumuta gişriz didi oboba acıda. Keyps, şigan stumrebma, ahal kristiyani sahelze nardiga agores. Mirvan sovdagarzero midga ceri, xeli kamarsikra,
ძეცკვი წააძრო სამი კამათელი გამოდგა ზედაცმული სპილოძვლისა ვერცხლისა და ოქროსი მერთი სამებითა აი და რასვაც ჩემებური ნარდიც სამ კამათლიანია ასევე გავაგოროთ ოსტატებო სამი კამათლით ითამაშა ხელი მოუვიდა რომელიც ბოლო შაშზე დაჯდეს ახალ ქრისტიანს შეეწიოს წამოიძახა და კამათელი აამღერა ხელოსნები მოხიბლა ამ საქციელმელ გარშემო ეხვივნენ დუშაში ერთად შეზახეს თუმრებმა და ხერა ბედი ქონია ნათლიდეთ შაშებზე ვერცხლისა და სპილოზვლის კამათელი დაჯდა შვიდობაში სოდაგარმა მოგებულ თანხასთან დამჯდარი კამათლებიც ახალ ქრისტიანს გადაულოცა ზაზა ერთმა გარემოებამ გააკვირვა ყველას მოreoდა ღვინო წასვლისას ფეხი ეშლებოდათ მირვან სოდაგარი კი მткиცეთ მიაბიჯებდა და აღარც ყოჭლობდა мама ღვინო შველის ყოჭლობას მაგრამ მამუკას ღვინო მიძალებული იყო და ზაზას შეკითხვასა და ახალ მონაცრულ სიაუში სტირილს მრავალჟამიერი ააყოლა. მერმე აზრი იკრიფა, გარე კარი გამოაღო. ჯიღაურიან თაგავალ, მათაც მიულოც ავნათლობასა. დედამ ნაამებად გაუღიმა. ბავშვს დაურწია და მიაყუჩა. საათინო, ქალო! კარში მობრუნდა მამუკა. იმ კვირია ზეგამისთვის გაგვამზადე, ზაზასაც წავიყვან, ჰა? და ცოლს გადახედა. დილას ვიფიქრო, დილასა, ჩუმად პასუხა სათინომ. ზაზა მაცალა მამას გასვლა, დედას კი კისერზე ჩამოეკიდა. ჩინი ჭირიმე, დედიკო, სამ დღის ამ ყოფწყალს ამოგირბენინებ, ფიჩხს უამრავს მოგიზიდავ, ბოსტნის გათოხნა ჩემზე იყოს, ოღონდ გამიშვირა. ო, კარგი, კარგი და უყოვა დედამ და ქოჩორზე ხელი გადაუსვა. ბიჭმა დედას კისერი დაუკოცნა და გარეთ გავარდა. ჯიღაურიან თეზოში რომ ჩავიდა, ხმიანი ხარხარი და ღრიანცელი შემოესმა. იჩქარა და მეზობლიანთა უკანა კარით შევიდა. სუფრას ათიოდ კაცი უჯდა. ერთი ზეზე წამომდგარი ხელების ქნევით ხმამაღლა ყვებოდა რაღაცას. ზაზამ ფილომ ნათეიცნო. შესვლისთანავე ქიტა ბიჭმა ხელისტაცა ზაზას და ოთახში შეითრია. ეს არის? სწორედ, დაიძახა მნათემ. ეს არის ჩემი ნათლია. ეს აღელოც მაგისია. რუც მომცა. ოჰო. ზართა ბატონიო, ჰა! ხარხარებდნენ შემთრვალის სტუმრები. მაშ მაგალ მოგნათლა, ჰა? მანასე დოსტაქრის მუხლებზე მჯდარი ახალ მონათრული ხალიანა კი ყველაზე მეტად კისკისებდა. მისი ხალისიანი ხმა ვერცხლის ზანზალაკივით ევლებოდა ჭეხოს. ფილო მიდროვა ბიჭის დაბნეულობით და ორთავ ყურში წვდა. ახლა კი დავრეკოთ ზარები. ანა ბიჭი, ბანა ბიჭი, განა შენი სანა ბიჭი და ხუმრობით გაუწკა უმოუწია ყურები. დარეკე, დარეკე, მაშ დამუნჯა დედო ზარი, ჰა? როხროხებდნენ ხელოსნები, მაგრამ ამ დროს ხალიანამ გააბა კივილი. ზართა ბიძია, განაზარებია, ზაზას ყურებია, ჯოჯო ბიჭისა, ეთკინება. სტუმრები გაიგოდნენ სიცილით. გოგონა კი ვერ დააწყნარეს. ვიდრე მნათემ ჯოჯო ბიჭის ყურებს ხელი არ შეუშვა. დაახია მკვდრაჭასა? აკი მაგასაც მოსწონებია, მაგასაცა? ხარხარებდა შესარხოშებული მნათე. აჰა, შენი საყელო. ფილო ზართა ბატონს არ აუშავს რა. ხოლოდ ბრუცო დარაჭს არ დაენახო. ჰა. და ფილომ საყელოს ნახევი გადაუგდო. მაგრამ ზაზას არც მოუხედავს. იდროვა და ეზოში გავარდა. ზეგამ წასვლის წინ სამი დღე დაეთხოვა ზაზა შანშემ დივანს, რომლის მეურვეობაშიც იგი იმყოფებოდა. დივანხანა მეფის ქარვასლის
ახლო იყო. Ათიოდ ახალგაზრდა შეგირდობდა. Მდივნის ხელობას სწავლობდნენ. Ამ საშეგირდოს ზრუნველობას ოსიმე ბერი თაობდა. Იგი არჩევდა ხოლმე შეგირდებსას. 15 წლის ქვემოთ არვინ ყოფილა, გარდა ზაზასი, რომელიც განსაკუთრებულ ნიჭსა და ბეჯითობას იჩენდა. Ჯერ კიდევ 9 კარის სამორჩილოში მოეწონა ზოსიმეს თვალსხივიანი და შუბულგაშლილი ბალღი. Საცდელად მაინც გააგონა ზაზას. Შეადროს მაგისი მციგნობრობა ჯერ მტრედებსას დიოს. Ბავშმა წენით გაბუტა ტუჩები. Თვალებში კი ცოცხალი სხივი გაუკრა. Ეგეც ეხერხება, მამაო, დაუდასტურა მაშინ მამუკამ. Ზოსიმემ გამჭრი ახალ შეხედა ბიჭს და ხელნაწერი გადაშალა. ეს ჩემია, ეს კი მაგისი, ამაყად მიუგო მამუკამ. Ადრე მაჯობა მამაო, რა სიზამ. Ზოსიმემ ჩაათვალიერა. Საღთო საგალობელი იყო მსხვილი ასვები და ლამაზი ხელით ნაწერი. Რამდენი წლისაა? Რვისა მამაო, მეცხრეშია. Ზოსიმემ შეამჩნია, ბიჭს უბეში ჰქონდა რაღაც ამოჩრილი. Კიდევ გექნება რამე? Ახლა მას შეეკითხა. Ზაზამ ვერ იცრუა. Დაირცხინა და მამას წარჩულჩულა რაღაც. თქვენი საკადრისი არაფერი აქვს, მამაო, განუმარტა მამუკამ. Მაჩვენე. Ზაზამ უბე გაიხსნა და მცირე გრაგნილი მიაწოდა. Ზოსიმემ გაშალა. Ხილთა ქება იყო. ბერმა იმას მიაქცია ყურადღება, რომ ხილთა ქება გაცილებით ლამაზად და ცხადი სიყვარულით იყო შესრულებული. თაურასოები სინგურით მოხატულ მოვლებული. მაშინ როდესაც ღვთიურ საგალობელს მოჩქარება მოთმინების მიკლება ეტყობოდა. ბერმა ისევ ზაზას გადახედა. Ისეთი ჩახლართული წარბები და ღაბუა პეპელასავით წამწამები ჰქონდა ბიჭუნას, ისეთ ლამაზ თარგში მოკვეთილი სახე, რომ მორჩილის სამოში ვერც კი წარმოედგინა ბერმა იგი. ციგნობარი დადგება. Მაგრამ სწავლული ბერი, მორჩილი კი არა. საერთო ნიჭით მომადლებული ჩანს. თავისთვის დაასკვნა და დივანხანას შეგირდად მიაღებინა. შაშემ დივანს მიაბარა. Ერთ წელში ზეპირცოდნაში ყველა შეგირდს გადააჭარბა, ხოლო ლამას წერაში თავის მასწავლებელსაც. მამაშვილმა კეთილად მოიბაზრეს ზეგამს, სარფიანი და საამო მგზავრობა დაურჩათ. გრემზე დიდი ბაზრობა იცოდა ზეგამს. აქ იყრებოდა მრავალი გზა კვანძი, დარუბანდ ოსმალეთის, თბილისში ირვანის, მთისა და მუღანის, გრემის თუ ირანის. განსაკუთრებით ბითუმ ვაჭრობით იყო ცნობილი ძეგამი და კიდევ პირუტყვის ჯოგფარების ფაზრობით. აქ იყიდებოდა განთქმული თუშური ცხვარი, კახური ცხენები, თარა, ქამული ხვადაგი, ჰერეთის კამეჩები, შაქის караულები, აქვე იცოდნენ დიდი აქლემ ბაზრობას. ძეგამ სამი ციხე იყო, საბაჟო, სადგომი და ასპარეს გალავანი. თვით ქალაქი ბაღვენახებში იყო გაშლილი და მოშენებული. Мамукас нацнобები ბლომად ყავდა აქ და ნახდი მუშტარიც გააჩნდა. თავის ქაღალდსაქონელიც გაანაღდა და თავადაც საამორამ მოივაჭრა. ჯერ ერთი და ახალი ჩიხტი კოპი უყიდა სათინოს. მე მეორე მთავარი. ოქრომუხის დიაკვნის ქრივის ძველმანში ქართული სიტყვის კონას წააწყდა. Მართალია წიგს არც თავფურცელი ჰქონდა და არც ბოლო, მაგრამ სიტყვათა მოყარეს დიდად ეამა ეს შენაძენი. კონა ძველი ხელით იყო ნაწერი. ასომთავრული თავსართებით და ზოგან მამუკასათვის უცნობი ქარაგმებით. მესამე დღეს ადრევე გამობრუნდნენ. გზა ჯერ ღელეღელეს მოსდებდა, მერმე ალაზნის ჭალებს. საამო დღე იყო. არც თუ მაინდამაინც ხელოდა. აქ ალაზანი უკვე დორეთ მოტბორავდა. ჩალიანები იდუმალად ჩურჩულებდნენ. მაყლიანებში და ბროწეულების ხშირში ჩახლართული ჭალის ჩრდილბინდი მარწყვის და გაფიცხებული სოკოს სუნს აკმევდა. ზაზა, მამის ზურგს უკან კეხზე შემომჯდარი,
თვალსაყოლებდა ჰაერში მცურავ კვირიონებსა და გუმანით ძეგამს ნანახის ხელახალგანცდაში იყო. ტყემლის ჭრილში დაისვენეს. მამუკამ ლაგამი წააძრო ცხენს და ბალახზე მიუშვა. თავად სიტყვის კონა მოიღო და საალალბედოდ გადაშალა. ეტიკი. ბილიკთა, შუკათა, თემშარათა და ყოველ სხვა გზათა მცოდნე და გამჭრიახი. წინმავლა და მეგზურადაც გამოითქმის. ახლა სხვაგანა შეეხვეწა ზაზა. კაცი არ ცხოველი, სიტყვიერი, მოკვდავი. გახრილ ფურცლებზე ცერი შეეშალა მამუკას. სხვა გვერდზე გადიშალა წიგნი. შური, ესეც მწუხარებად ითქმის ოღონდ, სხვისა კეთილსა ზედა. შვილიც მიუჯდა მამას და მალე მისი გუმანის კონას ჩაეკონა. ქოხსალამურას კამეჩების საოცარი ერის გადარჩენილი ლეკთაბრბო შეუჩერებრივ იცვლიდა ადგილს სამყოფელს. წესი ქონათ მოთარეშეთ, მდევარს თუ წააწყდებოდნენ, ორი დღის სავალით მაინც უნდა ეცვალათ ადგილი. თავსა და ჯაფას არ ზოგავდნენ ნაძარცვისა და ტყვეების შენარჩუნების მიზნით. ასლან მურზას გუნდიც ასე მოიქცა. მით უფრო რომ დავით ჯანდიერის რაზმი მოძლევდა ფეხთაფეხ. ვერ იქნა ვერაუბნიეს გზაკვალი. ალაზნის ჭალებში შეიმალნენ ლეკები. კიდე-კიდე გაყვნენ. მაღალ ჩალიანი შეირჩიეს სავალად. ძეგამის თემშარა შეუმჩნევლად გადასერეს და მხოლოდ ბელქანის წყალთან შებურულ ხეობაში დაადღებეს. ცრუ კვალი გაიტანეს ზეგამისკენ. ღამით კი შემოვლით ისევ ალაზნის პირს მიადგნენ. ზვერავებმა მოუტანეს ამბავი ცრუკვალსა ყოლო და მდევარი. მერმე გაერკვია დახლა მთაზე, ყელ გადასავლებს უკრავდა. მაგრამ რა იცოდა მდევარმა მარბიელი სადგადივლი და კავკასიონს. მაიცი ფრთხილეს ლეკებმა. სოფლებზე დაცემა ვეღარ გაბედეს. ისევ გრემზე გამის გრძელსა და ხალხმრავალ თემშარაზე იზრახეს ხელის მოთპობა. ერთი დამატებითი და არც თუ უსარგებლო საქმეს გაუჩნდათ. რამდენიმე დღე თუ ღამის წრიალისა და ძიების შემდგომ მურა დაიძეს, მაინც მიეკვლია ასლან მურზას კვალისათვის და ალი მაჰმადის ეგრეთ წოდებული შახისეული და შამხლისეული რაყამების ძალა ახლა ახალ ეგრეთ წოდებულ ნაღდ ოქროს რაყამებით გაემტკიცებინა. პაემანი სწორედ ამ თემშარაზე დაედოთ. ყველაფერი შეთანხმებული იყო დღე, ადგილი და ნიშანი. მურადაიძე თავად უნახლებოდა ალი მაჰმადს, რომლის მშვიდობით გადაყვანას დაღესტან საშამხლოში ასლან მურზას სიამით თაობდა. ჰო და მოლოდინში ლეკები ნადირთ ბილიკებს ახვნენ. შარას გასწვრივ შეუმჩნევლად ვიდოდნენ მოთარეშენი. თუ გზაზე რაიმე მოძრაობა შეამჩნევდნენ, უმალ ყელს მოუჭრიდნენ წინ და უკან. ნაძარცვი მსხვერპლით უქონებიანი აღმოჩნდებოდა ხომ კარგი? თუ არა და თავად ყვეხომ ქონება იყო და ქება. ასლან მურზა, ეს გაბედული და ანგარიშიანი რბების ოსტატი გურჯი დოვლაც უწოდებდა ტყვეებს. იგი ხშირად საქმიანობდა კახეთში. ქირის ჯარშიც კი ხლები ალექსანდრეს, მაგრამ თარეში ქირაზე უფრო სარფიანი იყო. სიკვდილი კი აქაც შეიძლებოდა და იქაც. ამჟამად კი სურხარის შამხალმა შეასახელა დიდ საქმეზე. ლალა ფაშას შამქრობა შამხლისათვის წინასწარ უცნობებიათ სტამბოლიდან. ჰო და შამხალიც თავის მხრივ კახეთზე დიდი თავდასხმისათვის ემზადებოდა. ასლან მურზას უნდა დაესინჯა კახთა მზადყოფნა, ლაშქარც სიმრავლე. მართალია ამჯერად მაინდამაინც ხელი ვერ მოითბო ასლან მურზამ, მაგრამ არც თუ ცარიელი ბრუნდებოდა თანაც შაჰის კაცს მიკვრიდა შამხალს. მთავარი ტყვენადავლი უკვე გაგზავნილი ყავდა. დღე-დღეზე შაჰის კაცსაც შეეყრება და თავადაც გაუდგება მთის გზას. საბუე ყადორის გადასავლით არჩევდა დაღესტანს გადასვლას. წინმავლებმა ნიშანი მისცეს. გაისუდრნენ ლეკები. ტყემლიანის მახლობლად ხურჯინიანი ცხენი დალანდეს. პატრონი არ საჩანდა. ასლან მურზას ნიშანზე წინმავლებმა შემოვლა იწყეს. ჯერ ირგვლივ დაზვერეს. ცხენხურჯირის ფანდებს ხშირად უგებდნენ კახნი. მაინც სატყვარის მიშვების ოსტატობით ახმახი
ჯაჰან დიერი იყო ცნობილი. ალაზნის კამეჩებიც მისი ოინით იყო, ფიქრობდა ასლან მურზა. ცალი თითებდა ფარჩხული ხელით ანიშნა. მიწაზე გაკრული ხუთი ლეკი გველივით გასრიალა და მოჩხრი კატყემლიანი. იქაც არავინ ჩანდა. უფრო ახლო მიცოცდნენ. დინჯი საუბრის კილო შემოესმათ. Კიდევ ცოტაც და გზის პირას ტყემლის ძირში ორნი შენიშნეს. ბავშვი და მოციფული. Გათამამდნენ. ბუჩქნარ მოფარვით სულ ახლოს მივიდნენ. Მოციფულს მუხლზე ედო ეგრეთ წოდებული კითაბი და კითხულობდა. ხოლო ბავშვი ნიდაყზე დაყრდნობით თვალს აყოლებდა კითაბს. გურჯი ხოჯა? წარბიიბრუნა ლეკმა. ალბათ. ამასობაში დანარჩენებიც მოვიდნენ. სიტყვის კონით გატაცებულ მამაშვილს ისე წამოადგნენ თავზე ლეკები, რომ მათ შეძახებამდე არაფერი გაუგიათ. ვაიმე შვილო! ამოიგმინა მამუკამ. კონა და ზაზაგულში ჩაიკრა. ნავარ! რა არის? შეეკითხა ასლანი და ხელნაწერი გამოსტაცა. მამუკამ ზეწამოდგომა დააპირა, მაგრამ ლეკებმა ხელი სტაცეს და მიწაზე დააგდეს. ხელები გადაუგრიხეს და მარყუჟები მოსდეს. თავს უშველე შვილო! ამოიგმინა მამუკამ და რაც ძალი და ღონე ჰქონდა გაიბრძოლა. ზაზამ ბუჩქნარში დააპირა გასხტომა, მაგრამ მამის გმინვამ შეაჩერა. თავქვე დანარცხებული მარყუშ წაჭერილი მამუკა ძლივს ხროტინებდა. ზაზამ შეკივლა და ელვასავით ეცა ლექს, რომელიც მამუკას მუხლით ადგა ზურგზე მარყუშს უსკნიდა. ხელში სწუდა და სხვა რა ვერაფერს გახდა, რაც ძალა და ღონე ჰქონდა უკბინა ხელზე. ო, ჰარამზადა, შაითან ბალა, შეძახა ლეკმა. მამუკას ხელი უშვა და ბავშვს ხელუკუღმა გასცხო. ზაზა თავდაყირა გადავარდა. ეკალ ბარჩი ჩაემხო და ქვითინის შესკდა. ლეკმა და სისხლიანებული ნაკბენი მოიგრილა და ახლა წიხლის ჩასაკრავა წაიწია ბავშვისკენ. შავლოხ! ხელი აუქნია ასლანმა. არ მიუშვა. მას მოეწონა კიდეც ბავშვის საქციელი. მისწვდა ზაზას, საყელოში ჩაავლო ხელი და წამოაყენა. ბავშვი აღარ ტიროდა. დიდრონ შენამულ თვალებიდან ცეცხლს საფრქვევდა. ხოლო გადამული წარბები მრისხანეთ მოეყარა. ლეკებს სიცილი შეასკდათ. მანიმ ჩემია, ხელი დაადობის სასლან მურზამ და წამომჯდარ მამუკას მიუბრუნდა. ევალა, კარგი ბიჭი ყოლია? მერმე ხელნაწერზე მიუთითა. ამანაც იცის? დანაკბილს არ უხსნიდა მამუკას, დასტურის ნიშნად თავი ჩაქინდრა. შაბაშ, კარგი ბიჭია. თავისიანებს მიუბრუნდა ლეკბელადი. მათ მამუკას ხურჯინი ცხენიდან უკვე ჩამოეღო და დარჩენილ ქაღალდ ნაწერებს გაკვირვებით ფურცლავდნენ. გურჯი ყორან, განუმარტა მათ ასლანმა. თუცა არა გაეგებოდა რა. გადახმა რაღაც ჩქამი მოისმა. ლეკები აჩქარდნენ. ხელებს შეკოჭილი მამუკა თავისივე ცხენზე შესვეს და ცხენის მუცელქვეშ ფეხები გაუბორკეს. ეგრეთ წოდებული მფარველობის ნიშნად ასლანმა სიტყვის კონა ზაზას ჩაუდო უბეში. მამუკა უკან შემოუსვა, ხელები მამის მკერდზე მოუყარა და ჩაუსკნა. ყველანი ცხენებს შემოასხდნენ. ისევ გზასუდიეს, შებარდულ ჩალიანსა და ნადირთა ბილიკებს მიაშურეს. ალექსანდრე მეფეს საკმაოდ მკაცრი ხასიათი აღმოაჩნდა. ეს სიმკაცრე მეფის გვირგვინის დადგმის შემდეგ უფრო გამომშხამდა. ოქროტვიფრული ლალ მარგალიტებით უხვად შემკული გვირგვინი მძიმეწნეხად დაედოზო სიმეს მიერ გაღვივებულ სათნოებასა და ლმობიერებას. ალექსანდრე თავადაც კარგად გრძნობდა. ცხოვრების გამოცდილება და ავჭიდილი უცვლიდა ხასიათს. გამეფებისა და გამტკიცების შემდგომ შეიცვალა თვითონ. შეიცვალა ურთიერთობა მეფესა და ქვეშევრდომებს შორის. შეიცვალნენ სხვები მის მიმართ. ერთი ზოსიმე ბერიღა დარჩა უცვლელი, მართალი და
სათნო. ალექსანდრე მას ხოვრობის დანიშნულებით ხსნიდა. ბერ შეფერის და ძალუც ყველგან სიმართლე ეციოს. მოვიერი იყოს. მეფეს კი სიმტკიცე და გამართლებას ჭირია, თორე მარც მეფობა გამოვა და არც სამეფო. კაცრი დროა. ადამიანსაც უწევს კაცრობა. მიუხედავად ამისა, ოჯახის დიდად მოსიყვარულე იყო ალექსანდრე, დაიხელთებდა თუ არადროს უმალ ბავშვებს მიატანდა. მარიამ დედა, ასე ეძახდა შინაურობაში თავის დედოფალს ალექსანდრე. წამო ჩვენს ყვინჩილებს დავხედოთ. ვერ მეუაზრად მოიხედავდა და თუ სახურს ან სხვა ხელქვეით მოკრავდა თვალს, ისევ მეფურ ნიღაბს წამოიფარებდა და დინჯად ოდნ შემღერებული ხმით განაგრძობდა. დედოფალო მომიტევებდეთ, ბატონიშვილთ ხილობწადია, თუ რა თქმა უნდა თქვენი სურვილიც გვახლავს. მარიამ დედოფალს ეშხიან სახეზე ვარდისფერი მოეფინებოდა. ოდნავ ბუსუსიან ბაგეს იამისგან აათრთოლებდა. მოუბრძანდით, ბატონო ჩემო, ოღონდაც. იგი საოცრად წყნარი და გულკეთილი ადამიანი იყო. ამილახვრიანდ გოროს გვარში გამონაკლის. მას წილად კახეთის დედოფლობა რომ არ რგებოდა, უსათუოდ მონაზვნად აღიკვეცებოდა. თავიდანვე დიდად ღვთის მოსავი და მლოცველი იყო. გათხოვება გადადოფლების შემდგომას ასეთივე დარჩა, ხოლო მაცხოვრის ხაც ახლა ახალი მიციერი ხატი მისი მეფე ქმარი შეემატა, რომელიც მას არა ამ ქვეყნიური განცდით უყვარდა. ახლა ჩემო, ოქრომ კედულს გადაზდებდა და ქოშებში ფეხებს წაყობდა მარიამ დედოფალი. ახალგაზრდობაში სუსტი და გამხდარი, დედობაში ტანსრული და ფარფაშა მანდილოსანი დადგა. უკვე მეოთხე ვაჟის დედა იყო. ბატონიშვილების ძიძად გაცემა, დედამ ტეობაც და მამამ ტეობაც სავალდებულო წესად იყო შემოღებული. დედოფალსაც მრავალი ძიძა ყავდა შერჩეული, მაგრამ ჩუმად თავად აწოვებდა შვილებს და ძიძებს ხშირ ხშირად იცვლიდა ხოლმე. შენ შენსას და მე ჩემსას, ჩუმად ეტყოდა. დასაჩუქრებულს გაისტუმრებდა. კიდევ არ გამომადგა ძიძა, უპასუხებდა ალექსანდრეს, როცა იგი შეამჩნევდა ძიძის შეცვლას. ახლა სხვა ძიძას აიყვანდა ფარად და ისევ იჭვის დაგვარი გრძნობა უჩნდებოდა თავის შვილს, რომ დაუნახავდა ძუძუსთან. დედოფლის ფარული დედაძიზობა გაგებული ჰქონდა ალექსანდრეს. არ იმჩნევდა ხოლო თავად დედინაცვლის ხელში გაზდილ სიამოვნო და კიდეც ასეთი დედობრივი სათნოება მეუღლისა. გრემ სასახლეში წესად ჰქონდა ალექსანდრე, მამა მეფე რომ შევიდოდა შვილებთან საძეოში, ყველანი უნდა გამოსულიყვნენ, კადიებიც, მწვრთნელმასწავლებლებიცა და მოწყვარნიც. ალექსანდრემ კაცრე მოუთმინები დაელოდებოდა მათ გასვლას. შვილები კი გაბრწყინებული თვალებით მოუთმენლად ელოდნენ მამის პირველ სიტყვას. ყველანი რო გაეცლებოდნენ, შვილებს გახედავდა და შემკაცრებული გული გაუუხვებოდა. ყოველ ღრუბელს გადიყრიდა. აბა, რომელი მოასწრებთ ჩემ ხარზე? მიაძახებდა და საკარცხულში ჩაჯდებოდა. ძმები თითქმის მომყოლნი იყვნენ ძლოვანებით, გარდა კონსტანტინესი, რომელიც ახალ ფეხადგმული იყო. მას, როგორც ყველაზე უმცროს, ეგრეთ წოდებული მამის კალთა ეკუთვნოდა. ასე ჰქონდა განაწილებული დედოფალს, ასე ვთქვათ, საუფლისწულოდ ბავშვთათვის მამის ნაკვთები. ერეკლე უფროსი იყო. მას უკვე ცალკე გამზრდელი მამამტე გორჯას პენდრონიკაშვილი ყავდა შერჩეული, რომელიც ადრე დინჯობასა და დარბაიცლობას უნერგავდა ტახტის მემკვიდრეს. დავი და გიორგი კი ბავშვობის იმხანაში იყვნენ, როდესაც ყველაზე კეთილია ბავშვი და იქნება ამიტომ ყველაზე უფრო საყვარელიც. დავითი უფრო გამხდარი, სურავანდიანი ბავშვი იყო. გიორგი კი მაჩვივით ჩასუქებული და მრგვალი, თან მსრიალა, ცელქი.
იგი ყველას ასწრებდა, უმალს შეახო ხდებოდა, შემოაჯდებოდა მამას მხრებზე და ყიჟინას დაკრავდა. ნიშხა, ნიშხა! ბალბალუკა, მიაზახებდა ქვევი დარჩენილ დავითს. ფარივისა? მამა! Ვეღარს ერეკლე მოითმენა შორს ყოფნას, მიახლებოდა. Კიდე ვაჯობა გიორგიმ, დააყრევინა ფარხმალი. Martla David. Mama mi eferebodo gabutuls. Megakhla var. Parivisa? Gamomtsvebat gaizakhoda zevidan Georgi. Mobzadi da mzadgakhla var. Akhlats ase gameorda. Davids tsetskhli chaekida shavkumeta tvalebshi. Tma shublidan khelis zurgit. Gadiqara da ხის ფარხმალს სწავლო ხელი, მაგრამ დაბლა გაშლილ დათვის ტყავზე ფეხი წაიკრა და მიშველებულ დედას ცხვირით ჩაუვარდა კალთაში. ძმე მახარხარი დააყარეს. აჰა! ეგეც შენაბა თუ ჩანავ, ულიანა დიცინო და გიორგი. ერეკლე უფროსობდა. ერიდებოდა ღია სიცილს, მაგრამ თავს ვერ იკავებდა და ცხვირში ფრუტუნებდა. Ხოლო ყველაზე ხმამაღლა და ღიღინა სიცილით იჯაჭებოდა პატარა კონსტანტინე, რომელსაც საერთოდ ყველაფერი სასაცილოდ მიაჩნდა, თუ კი მამის კალთაში იჯდა. მამა! იცი რას თქვა დავითმა? ზევიდან ჩამოეკიდა გიორგი და მამის შუბს თავის ღაბაბა ნიკაპი დააჭირა. მე მეფე ვიქნებიო. ხმლის მოქნე ვარათ მინდაო, მტერს უბძანებ თავად მოიჭრის თავსო და მომართმევსო. Მომართმევსო, მომართმევსო, ფრუტუნებდა ერეკლეც. ალექსანდრე გულიადნა და ახარხარა ამ ამბავმა. დედას კი არ მოსწონდა ძმების მეტოქეობა. ახლავ გული უკვდებოდა. უმალ ჩაერია საქმეში და ყველანი დააშოშმინა. სხვაგან მიუპყრო გულის ყური. ამ ხელში რა მაქვს? აბა ვინ მიხვდება? მე, ირეოდნენ ხმები. Мас патара Константине цаква. Ме инвар шакари мохалули нуши нугли козинаки ара упро ткбили ту минда Константинем дедискен гайшвира хелеби. Мариям дедофалсас умалве даавицкда ყველაფერი. Nukbari naçkareva çamoğurika bavşepsta, Konstantin'e xelşi aiqvana. Konstantin'em gamoitsno, Guliana da xmianda Aleksandre. Çols tvila çexeda. Magram ara rogorts mepem, da ara rogorts dedopals umzeren xolme. Arabet, sul ubralot, adamianurat. Rogorts kargma meugle meugles, kilosats dauciye daurbila. Çemo kargo Mariam dedi. Amden zmeps erti dats damşvenebda. Zmebma qurebi skvites. Mariama ki morçxo çaguna tavi. Konstantine upro çaixuta. Igi akhla meşudetsaze iqo. Kmarshvilit bednieri, svemadlieri. Ara. Არ იყო მართალი მისი სიყრმის მოხუცი გადია, რომელმაც ზღაპრული, ასე ვთქვათ, ვახო მეფის ოჯახი მორიელების ბუდეს ადარა. დაიზრდებიან, დაშხამდებიან, სიტკბო გესლად წაუვათ სიყვარულის სისხლვარამად. ისევ და ისევ დაუშრეტელი სიყვარულით მოავლებდა თვალს მარიამ დედა თავის ნაშობთ. თითოეულ მათგანთან ათასი ხილული და უხილავი ლანძვებით რომ იყო დაკავშირებული. აგრე არიან მისნი. ყველანი მან შვა, მაგრამ გულში კი ყველაფერი სამუდამოდ უშობლად ჩარჩა. ფაქიზი და ცოტა გულჩახვეული ერეკლე, ცოტა კვიმატი დავითი, ცოტა ჯიქური გიორგი და ჯერ თავადაც ცოტა კონსტანტინე. ქმარშვილით ფრიად ბედნიერი იყო მარიამ დედოფალი. Ara. არ იყო მართალი მისი სიყრმის გადია. მისი ოჯახი სრულიადაც არ გავდა ვახო მეფის ოჯახს,
საუბედუროთ. Ფრიად ნაკლები იყო ასეთი მყუდრო ოჯახი, ოჯახური წუთები. Graham სასახლეში იშვიათად გამოხდებოდა ჟამის სიამისა, როგორც გვირგვინოსანი ცოლ-ქმარი უწოდებდა ასეთ წუთებს. Ახლაც მოახსენეს გორჯას პენდრონიკაშვილის მოსვლა. ერეკლე უფლის წულსი წვევდა დამდგარიყო ჟამი წიგნისაო. Მალე ომან ჩოლოყაშვილიც მოაკითხავდა დავითს. Მეფე წარბებს შეყრიდა ხოლმე უსიამოდ, ხმას გაიმჭახებდა. აბა, წესი ბატონიშვილნო. გიორგი სწრაფად ჩამოხდებოდა მხრიდან. სხვა შვილებიც ხელს შეუშვებდნენ. უეცარ სიგრილეს იგრძნობდა მამა. თითქოს თბილი საამონაბადი მოხადესო. Танში გააჟრჟოლებდა. მოიწურავდა შეხალვათებულ სხეულს. დედოფალი მიაყუჩებდა კონსტანტინეს. ქმარს გვერდზე ჩამოუჯდებოდა. შვილებიც ხარშია მოუდგებოდნენ უფროს უმცროსობის რიგზე. საყდრის კედელზე გამოსახულს დაემსგავსებოდა ეგრე წოდებული ბედნიერი მეფის საყდრიონი. ყოფა მიჩქმალული, ზეციურ უჩრდილობაში გადასული, მხოლოდ გარეგნული ბრწყინვალების გამომხატველი. ასევე დახვდებოდნენ მოახლოებულ. მერმე მეფე ერთხანს უსმენდა, თუ როგორი ბეჯითობითა და გულმოდგინებით სწავლობდა უფლისწული კარის გარიგებას თუ მეფეთა სალაროს. გულგრილად უსმენდა საეჭო სიბძნით შეთხზულ წესებს და სტურ ლამალებს ხატოვან შეგონებათა მაღალ ფარდოვან აზრებს, როგორც თვითონ ეძახდა ხოლმე. გულზე დარდი მოაწვებოდა. თავისი ცხოვრების გამოცდილებიდან იცოდა, ყველაფერი ესამაო იყო, თუ თავად კაცს არ ახლდა ბედი და სიბრძნე. გაზვიადებულა და ზეპირად ნასწავლი კი უმალ დაილეწებოდა. ღერღილა და ფიფქათ მოიფანტებოდა ცხოვრების საუხვიმირში მოქცეული და მოსინჯული. ახლა მამა გადახედავდა თავის მიყუჩებულ ბავშვებს, რომელთაც ვინ იცის რაგან საცდელი ელოდა და ვინ იცის როგორ დაამახინჯებდა ცხოვრება. საძეოდან გულამღვრეული გამოვიდა მეფე. იქ კი საძეოს მიღმა 1000 ჭირი და თავსატეხი საკითხი ელოდა. ისევ ამრეზილი და მკაცრი შევიდა თავის სამუშაო დარბაზში. თავდებოდა ჟამი სიამისა და იწყებოდა ჟამი სალმობისაი. Ოჯახურ სიტკბოებას მეფური სიმწარე ბევრად სჭარბობდა. უკვე თაკარა სიცხეები ჩამოწვა. წვიმების შემდგომ მადლიანად გამოიდარა. ახალხნულებს ოხშივარი ასდიოდა. მუშახელიან ოჯახებს ახოებში და ნაფუძრებში თესვა მოეთავებინათ. საბოსტნეები მრავალთარგულად მოწყობილ კლებში ჩაკვანწულიყვნენ და ერთი შეხედვით ვებერთელა დალიან დაგებულ საბნებს გაუნდნენ. ხოლო და ქაიქ მიწა ჯერაცელოდა პატრონს. ჯერ უხნავი ხარვეზები ობლად გამოთიშულად მოჩანდნენ საერთო ღვივილში. ციბაურიან ქრივს თუთის ბოსტანიცა და ნაყანევიც ჯერ ხელუხლებელი ჰქონდა. დაეწყო კი აქალს ბარვა ბოსტანში, მაგრამ აბა, რა ბევრს დაძრავდა წვრილშვილის პატრონი უსაქონლო დედაკაც. მოლდილით ბარავდა, მაგრამ უფრო კი სოფლის იმედით იყო. ოქრო პაპამ ჩამოვარა დანუგეშა. თუთი აქალო, ცოტა ზგვაცალე, მე თავად გათხოვებ მოზრებს. ახალგახედნილებია, მაგრამ შენს ბოსტანსა და ნაყანებს კი გასწუდებიან. ამ ბარვას, აბა, სადა უთავდები? აჩაჩაკავით გადახანი. იოლად წადი, გუთნეულის იმედი კი არ მაქვს. და მოზრების მოლოდინში ხან ღობეს გამოაკავებდა თუთია, ხან რუს ამოუწმენდა პირსა და ნაკვალებს. ამდილითაც ადრე მოათავა შინაური საქმე. ღარიბული შეჭამადიც მოუმზადა ბავშვებს. მალე მათაც გამოეხვიცათ. დედა, დუდუ, უმალ მიაძახა ბუთხუზად მაყუჭუჭა ბიჭუნამ. კალთაზე აეტორღიალა და პაწაწა, მაგრამ ჭიდეხელების ტაცა. დედა, როდის უნდა მოაშორო ძუძუს გუცაი? უფროსივით შეეკითხა თუთია ქრივს მისი ხუთი წლის თაკო.
Hay hay dro ki atlina xevrisa, როგორც თანატოლს უპასუხა დედამ. Ე და მე ჩაგრა უმამოც ცოდვა არც ძროხა ყავს. Შენ კი წლის თავზე გაგაშვებინე. Махсус, кабутула чайкния თავი გოგონამ. Ყელმოღერებით ჩამოისამთითა თხელი ნაცნავი და მიწურზე ჩამოხდა. Რა გახსოვს გოგო? Სევდიანად გაეღიმა დედას და შიშველ ბიჭუნას, რომელსაც მიზუზურში ცხვირტუჩი ჩაემალა, საბნის ფლასი მოახურა. Აი ახლა გიკბენს გუცაი, თვალები და ხუჭა, შეძახა თაკომდა, ძმას ჩასუქებულ ფეხებში ხელისტაცა. Ჰა, ბიჭო, და სადღაც არსის ძირში ტკივილთან ერთად საამო ჟრუანტელმაც დაუარა ახალგაზრდა ქვრივს. რატომ ხაც ქმარი მოაგონდა, ი უბედური. ისიც თმახუჭუჭა სიყვარულით შენართავის სიამტკბილობით შეფერებული, მაგრამ არ დასცალდა თუთიას ქმარბედი. Ორი წლის ლივსი იყო თაკო, მათი პირველი შვილი, როცა ესტატე ციბაური ომში გაყვა ალექსანდრე მეფეს. ხიარულად გაყვა, იმედიანად თითქოს ღეობაში მიდიოდა. ტკბილის კვერი და ჩურჩხელები წაიღო საგძლად. ორსულად დასტოვა თუთია. ჰო და მალე მხოლოდ მისი ხანჯალი და ცარიელი ხურჯინი მოუტანეს დასატირებლად. მალე ვაჟიც შეძინა. გუცაი დაარქვა. არ მამის სახელი. Თითქოს ცოცხლაც თვლიდა ესტატეს. ასევე შთააგონა ბავშვებსაც. წასულია, მალე მოვაო. მამის სახელით უკეთებდა ყველაფერს და ბავშვებიც ასე თვლიდნენ და იხსენიებდნენ მამას, თითქოს სადღაც აქვე ყანაში ყოფილიყო გადასული ესტატე. ასე საოცრად უჩა ცხოვრობდა მღარიბულ ჭერქვეშ სამი ცოცხალი და ერთი არა. Რათა, დედიკო, რათ არ მოდის მამა ამდენ ხანსა? დაიღლებოდა? მოვა, ყრუდ გაეპასუხა დედა. შესულ ასე იძახი და... მოვა, მოვა, პირი შეუშვა ძუძუს გუცამ, ახლა თვალებიც დააჭყიტა. მეც კაკას მომიტანს, მაშინ აღარ მინდა ძუძუი? თუთიამ უბე ამოიკრა და ბავშვი ძირს ჩამოსვა. თვალი გეჭიროს გოგო. Peyrangi gada atsu, casasuleli var. Kohits gamogave. Gaxsovs mama sheni rom izaxda. Tako moizrdeba da gexmarebao. Maxsovs, maxsovs, umalda udastura gogonam da odnav irebi tvalebi kedlisaken gaepara. Ik mamis choxa da khanjali ekida. Kholodes gaxsovda takos. Mamis axes ki verigonobda bavshvi. Ragatkma unda მისი ნათქვამიც ისევე არ ახსოვდა როგორც ძუძუს დათხოვნა. ხსოვნა ბუნდის ზღვარი მეხსიერებაში ვერ გაერკვია, ხოლო ბავშვური მიმხდურობით გრძნობდა როგორ აამებდა დედიკოს თავისი დასტურით. მამაც მოიყვანე, მამაც! ერთხელაც მიაძახა თაკომ კარში გასულ დედიკოს. ფეხის ხმას ყური მიუგდო და რომ დარწმუნდა მზის ჩასვლამდე დედა აღარ შემობრუნდებოდა, ძმის მზრუნველობასა და დიასახლისობას, ასე ვთქვათ, მამის მოლოდინში უფროსივით შეუდგა. Ჰა, შეკალო. Როგორც დაკპირდი? ეს კი ცოტა შემაგვიანდა. ჯერ თავო და თავო მოზრები. თუთის პირდაპირ ნაყანებში მოგვარა ოქროპაპამ. ქმრისეული ძელკავი აქა გააქვს? აქა მაქვს, შენ გიშველ აღმერთმა. აბაჰა, თორე ქალი რო ბარვას და იწყებს, საშვილოსნოთ აღარ ვარგა. ე და ლოცვილო, ესობლები დამაზრდევინა და არა მინდა რა. რათა დედაკაცო, სოფელი ნუგეშითა, შეუძახა ოქროპაპამ, მაგრამ აღარ განაგრძობა ას. იცოდა თუთიას არ უყვარდა ლაზღანდარა ლაპარაკი. არ თავად უყვარდა ასეთი რამ, მაგრამ მიჭუჭყულ ფესვებივით დახლართულ ფიქრებში სადღაც რაღაცას თუ ვიღაცას ეთარგებოდა, ეკვანზებოდა ჯერ ჩამოუქნელი ბერი კაცული ვარაუდი.
მოზრები ქალს დაუტოვა და სოფლისაკენ გამობრუნდა. მოდიოდა. მაგრამ უსიამოგრძნობა ფეხთაფეხ მოყვებოდა. ეს აბა რა გამადლია? მარილი აკლია. ი სულ არ აქვს მარილი. აბა რას უნდა გახდეს იქრიოხერი? ეს მარტო ხელა დაჩაჩაკავი. თავისთვის ბუტბუტებდა კეთილი ბერიკაც. აბა ჯანი რომ კონდეს არ დავიზარებდი, მაგრამ სადღა შემიძლია. დადუმდა. ისევ ჩამოუკნელ ფიქრებში შეიბუბნა და ბებრული ნაბიჯით აყვა სოფლის შარას. საერთოდ ნათელი გონების პატრონს ამჯერად ვერა და ვერ გამოსდიოდა საჭირო ვარაუდი. სწორედ ახალ გახედილ მოზრებივით ებაძებოდნენ ფიქრები ურთიერთს. ან ეს კეხი შევაკეთებინო, ან ახალი გავათლევინო. მოხუცთათვის ჩვეულ მრავალი ფიქრის ნაჟურა და მაინც ყოყმანით დაასკვნა და უკვე ფეხაჩქარებით ჩაუარა თავის სალს. კარგა გაიმანძილა და სოფლის განაპირას ჩატეხილ ღობეს ხვნეშით გადაალაჯა. დაბალ ქოხს მიადგა. ხოსიტავ, შინახარ? ჰოდე, მოესმენა მძინარევი ხმა. რომელი ხარ? ადე, გამოიხედე, კაცო. ამ დროს ძილი გაგონილა კაცურკაცისგან. ჭაპანწყვეტა ასახნავებში, ჯიქურ შეუტია ოქროპაპამ კარში გამოსულ ხოსიტას. თაუმადური რომ ხარ, ახლა ხელუმადური ცხომ არ უნდა იყო. წამოკეხი გამითალე, ხელობა კარგი გაქვს. მე და ჩემ მაღამერთმა შენ არ ვარ გიხარ თორემა. ხოსიტამ თვალები მოიფშვნიდა. ყბამ რუდეთ დაამთქნარა. მოსულს შეხედა და თითქოს არაფერი გაუგონიაო. ოქრო პაპაო, შენ ახარ? მე ვარ, მე, ხელი ჩაიქნია მოხუცმა. რაცო? ბოლოს და ბოლოს თითო უბედურება ყველას გჭირს. გული გამოიბრუნე, სოფელში ხარ, სასაფლაოზე ხომ არა? იაბა რა ვიცი, ცხოვრობ როგორც შემიძლია, ჭლედ გაუღიმა ხოსიტამ. კეხიო? ოდე, კეხი, გამომღე. ოქროპაპა მობრუნდა და მეტი ყოყმანი რომ არ შესდგომოდა თაუმადურს, სულ აუმატა. უკან შორიახლოს მოყვებოდა ხოსიტა, ფეხს ითრევდა, მაგრამ აიც მიყვებოდა. იმის შემდგომ, რაც ხოსიტა შილდაურს ცოლშვილი დაეღობა, სრულიად გამოიცვალა იგი. მოდუნდა, სოფლის ავკარკს გამოეთიშა, თითქოს სასიცოცხლო კეხი ჩაუტყდა. დიაკონის ოჯახში გაზრდილი ხოსიტა ღრმად მორწმუნე იყო. ოდა განსაკუთრებით იმან შეაძრწუნა, რომ მისი ცოლშვილი სწორედ ეკლესიაში გამოუწვეს ლეკებმა. მას თავიდანვე ერთი უცნაურობა დასჩემდა. ძირითად ფიქრსა თუ გრძნობას რომ ვერ მოერეოდა, მიაფადილებდა, სხვას მიიჩნევდა ძირითადად. ცოლშვილი რა, ღმერთი დავკარგე, ღმერთი. რითღავი ცხოვრ, რას ვევედრო, რაზე ვილოცო, შავფიქრიანობდა და კრთებოდა. დამწვარი ცოლის და შვილების ალანძული სახეები, ეკლესიისა, ჯვარცმისა და ღმერთის ბიბლიური სახე ურთიერთში ერეოდა და უფრო აფორიაქებდა მას. მოეშვა, სულიერად დაეცა. ყველას უფრთხოდა, განსაკუთრებით კი ქალებს. მათ დანახვაზე ცრემლი მოერეოდა, წელაბუზულა და ფეხაკრებით გაეცლებოდა. აბარას არ შენიშნავდნენ ქალები, მხოლოდ ეს ვერ გაერკვიათ. ცოლი აგონდებოდა თუ უცოლობა, ჯერ თავადაც ერიდებოდნენ. მერმე კი გამოჯავრება დაუწყეს, ბოლოს ესეც მობეზრდათ და თავი დაანებეს დარდის ბურანში გაუქნარებულს. ხოსიტა კი არც ბერად შედგა, არც ქვეყნისაკენ იბრუნა პირი, გაღატაკდა, დაიმშა. სოფლის ბოგანო გახდა. გზაში ერთხანსაც ალა ოქროპაპამ მერმე მოუბრუნდა. ხარ შეამომიდეგ, რა დამნაშავესავით მომყვები? ხოსიტას არც გაუგონია მისი ნათქვამი. ისე საალალბედოდ უპასუხა. ჰოდე, შეიძლება და... ოქროპაპა შედგა, თვალებში ჩააგვირდა.
ხოცი და მიხვდა რომ ცუდად მოვიდა პასუხი. აი მრიზა. არა. ისე. როგორ თქვი? შვილოსა, შენ თუ რაიმე არ მოგიხერხე, მალე სულ დააფრე მწყერებსა. სოფელში გატყიურდი თვალდა ხელშუა, გაგონილა? ვისი გამოყვა? მამა შენი არ იყო ასეთი არც დედა, იცხონებულები პურმარელი სადაც იყო პასუხის ადამიანები იყვნენ. ოდა მე რაღა ვარ. შენა შვილოსა, კუტი პურისა და ჯუჯაგულის კაცი გამოხედი. პირი კი არ გიჩანდა ასეთი? წუთი სოფელმა გამხადა. ცხოვრებამა. ოქროპაპამ ხმაღარ გასცა. შარაგზას უგანა და გვერდის შუკას გაყვა. ხოსიტას ეს არც კი შეუმჩნევია. წისქვილის ხმაური რომ შემოესმა, მაშინ გაინიშნა. ფეხშეშლილად შედგა და ქეშად ჩახედა ღელის პირს. ამ ადგილს მუდამ გარს უვლიდა ხოსიტა. მამისეული წისქვილი იყო. ლეკების მიერ იმ დღეს საყდართან ერთად აოხრებული ჩალის ფასად გადაგდებული გაუბედურებული ხოსიტას მიერ. წამო, წამო, დიდგზაზე ტალახებია, ასე ვიაროთ. ნახე მამისეული, გენიშნა განა? აღადგინა სოფელმა, ისე უფქვავს, ბრუნავს. ჩახვდი, თუ აზრის კაცი ხარ. კვესივით ჩაუკრა ოქრო პაპამ და ნაბიჯს უკლო. ხოსიტამ ისევ ჩაუარა წისქვილს, იქით არც მიუხედია. შეხედე, შეხედე, თვალი გაუსწორე წარსულს, მიაბრუნა ოქრო პაპამ. მაგრამ ხოსიტამ უფრო ჩაქინდრა თავი. ხელი შემიშვი, აბა რა ეგინდა ჩემგან? არც ხელის თავში გადაუხვია ოქრო პაპამ, თითქოს რუზე გადახტომა გაუჭირდა. ისევ ზემოდან მოუაროთ. ცუდია სიბერე, მაგრამ ჩაძველებული დარდი უფრო ცუდია, იცოდე. კვლავაც მითქვამს შენთვის. გამიგონე ადამიან კაცო. სიტყვას მოქმედებაც შეაშველა. ხელი ჩაკიდა ხოსიტას და ფეხი აჩქარებინა. აქ გალავანი ახალდანგრეული იყო. პირდაპირ საყდრის ეზოზე გადიოდა ბილიკი. აბა ეს რა იცოდა ბეჩაუმა ხოსიტამ? ამუბანს მუდამ ერიდებოდა. ახლა კი მოულოდნელად დამწვარი ეკლესიის წინაშე აღმოჩნდა. გულია უჩქროლდა ხოსიტას. სწორედ აქ, ამ ეკლესიაში 6 წლის წინ ამოიბუგა მისი ცოლშვილი. ისე ამოიწვა, რომ ნაცარტოდაც არ დარჩენილა. თავს იდანაშაულებდა ხოსიტა ოჯახს, რომ აღდგენა და უმთავრებელი ჯერ კიდევ შიდა და გარეთა ხარაჩოებში ჯდარი საყდარი გაუჩინა სამალავად. ციხეში არ წაიყვანა, მიუხედავად ცოლის მუდარის. ხოდა დაიწვა საყდარი. თავად კი სანგარში იყო გამწესებული და გადარჩა. ეს ვერ ეპატივებინა თავისი თავისთვის. ამის შემდგომ ამ გალავანში აღარ შეულგავს ფეხი. სულ გარეგარე უვლიდა ამ შეჭვარტულ ჩამონგრეულ თაღებსა და ლოდებს. ოქრო პაპამ პირჯვარი ისახა და ნანგრევებთან შედგა. ღმერთო ძლიერო, ჩვენ ჩვენი მიცვალებული შეიწყალე, ხოლო ცოცხლებს ნუგეში მოგეც. ხოსიტას თვალები შეეცრემლა. უმალ პირი უბრუნა. გულჩვილი, მაგრამ საშინელი ცრემლმოთაკილე იყო. შენა შვილოსა, პირჯვარი გადისახე ცრემლისაც ნუკ ცხვენია, ნურს ფიქრის გეშინია. დაგლახაკებულის არც დარდი ვარ გა არც ლხინი. პაპა წამოქცეულ კვარცხლბეკზე ჩამოჯდა. სახრის წვერით კირნარევი მიწამოჩიჩქნა. არა, ადამიანი არ წისქვილის ქვა, რა მოცდეს გადმოაბრუნო, მოჰკოდო და ისევ ღერღოს. თითქოს ძველ საუბარს აგრძელებდა. ვიღაცას ედავებოდა ბერ პაპა. არა, ადამიანმა დარდი თავად უნდა გადაღერღოს და მოინელოს. ხოსიტამ ხელ ჩაიგნია. ენიშნა, სად ღერღავდა აბეზარი მოხუცი. რა ძალა წაიღე? მე ვიცი და ჩემმა დარდმა, შეუძახა ოქრო პაპას და წასვლა დააპირა. რატომ შენა?
Gana marto şeni yadardı. Çünkü sadam yine bir vardı. Arşeb uaberikat, şeuti, adgilze gâşeşa. Kâtsiz gülü püçü xorçiz nateriyat uçikan dardiyan siharuli arbudobs. Dakhane biz şemdgum, kanak zokro papam da kirnarevi saktriz damcuare bica upro mizalevit uçikna. Reistviz titri yamasa. İmistviz Roma dardiyani marto şeni gülü nugonia. Mimo ikhede ramde sakçama uvaret. Tito dardi kuelgan budobs. Sopelşi vardı. Udardot opopiyarari am kweqanaze. Magram dardi satno juarevit unda ataro da ara lodis kuzivit moikido. Ki ar una gaborotde, upro gulshematkivari unda gaxde. Chumat. Kvashi chamjdarevit idga khosita. Okro papasetvits ki shepara ikneb armis meso tsamodga. Kheli mokida chamokheuli chokhis pirshi da gulis sighrmidan amotanili khmit utkhra. Tu şentviz ağar şegizliya siçoçhle da siharuli, şuiz atviz mayınç şeyizel, şeyiz ade mayınçsa. Aramis misra. Kaygeb. Sremli moiz minede zamo. Kadekhili kekhi gavam telod. Anakhali gav talod. Kuelaniya sevart zotiso perş. Zogs solşvili gamo ezva. Zogs kmari mo ukles. Zogni suloblebi darşne. Okro papa ertxelas moubrunda nangrebebs khuneshit daikhara erti mujia mitsa aigo am mitsashi sheni tsolchvilis perpli tsurevia gatso asi arari shedrtsunebuli khosita sheirkha kisris zarghma dauelva tsarbebamde utsia shublis gvirgvinshi sheutrialda da Merme çançkerivit danat zevrebulma elvat rtolvam, kvela saksırış çatulit pekhis pçkilebamde çatana. Nadrevat çahara şepar ulzor ulvars, kveş krica şeprekha. Rassam obkatsu, dandoba agara gavs. Aseti borot iç skopil xar. Uki gulit zimo uida, xositas magra mosalodneli, apetkeviz natsulat isev şeuşinda pikrs. İsev miçkvalam tavari, gülü moyi patilası tüyerat. Mitsa mitsa adam eti araperi. Magram, okro papam şiatko, tu rogor zil gvizlianat iqo şezruli xosita. Xeli damunçada, xtsovanis kamçriya xobiti nişinarom. Am xelşi saqdiris mitsastan ertat, xosita saporiya kebuli gülits epkro. Boroto... Dağ gibi rune bamsit vasa, maşinar şekçes. O koro papam, sahre iğliyashi amoidoda, isev ksaskavutka.